Sağam şu da bir sapirol yer kerçene bir ortas otşi monatile sarçana subyekte biz morik debat epsk tavasok mema katsin tadze varda triandal debat epsi monatile obası hepet. Tamız meci avri ertiyani sakartuolos tüs nomeri şuidit armumad geneli gaxlat studiyaşı tamız meci avri. Bejan Gunava kartuli arçevani nomeri totxmetit armumad geneli Bejan Gunava. Kartuli PSOE'bi nomeri 28, Beso Çubinidze, Gia Jorjoliani Sosyal Demokrat'ebi Sakartvelos ganvitarebisatvis, nomeri 46, Kalbatoni Marina Mutsxelishvili imqopeba studiyashi, Ana Rekhuyashvili, Sakhalkho Mozdraoba Kristian Demokrat'ebi nomeri 44, Ana Rekhuyashvili, Lelo Mamuka Khazaradze, nomeri 46, tsarmomadgeneli Gakhlat Tornike Artkmeladze. Tsilisqris mikhedvit Tsesqos mie registrirebuli saarchano subyektebidan dghevandel debatebshi aseve monatsileoba unda მიიღო. Სერგო ჯავახაძე ევროატლანტიკური ვექტორის წარმომადგენელს, რომლის საარჩევნო ნომერიც გახლავთ 52, თუმცა მათ ამ შესაძლებლობის გამოყენებაზე განაცხადეს უარი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო, ხართ ჩვენთან სტუდიაში და ცხადია გისურვებთ წარმატებულ დებატებს. ვიდრე დავიწყებთ საუბარს და მოგცემთ იმ საშუალებას, რომ საზოგადოებას თქვენს ამ მომრჩეველს და ელექტორატს გააცნოთ თქვენი საარჩევნო პრიორიტეტები, პროგრამიდან ცხადია, მანამდე მინდა რომ თქვენც და მაყურებელსაც შევახსენოთ დებატების წესები, რომელიც ასეთია. მისასალმებელი ეს ყველა მონაწილეს ცხადია გაქვთ მხოლოდ ერთი წუთი. რიგითობას დავიწყებთ ყველაზე დაბალი საარჩევნო ნომრი, თუმცა ყველა შემდეგ რაუნდზე და შეკითხვაზე რიგითობა შეიცვლება აღმავალი ნომრის მიხედვით. გარდა ამისა, ჩემს შეკითხვებზე პასუხის გასაცემად გეკნებათ ზუსტად ორი წუთი. სურვილი შემთხვევაში ასევე გეკნებათ საშუალება, რომ სტუდიაში მყოფებს ცხადია მიმართოთ შეკითხვით. შეკითხვისთვის გეკნებათ 30 წამი, პასუხისთვის გეკნებათ ასევე ერთი წუთი. კითხვის ავტორი თავად ირჩევს ბუნებრივი ადრესაც და გაქვთ მხოლოდ ერთი შეკითხვის დასმის საშუალება და აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ თუ კი არ გეკნებათ სურვილი რომ დასვით შეკითხვა, შეგიძლიათ ამაზეც განაცხადოთ უარი. გარდა ამისა, დებატების ბოლოს თქვენ ასევე გეკნებათ ზუსტად ერთი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ თქვენს ამ მომრჩეველს. შეგახსენებთ, რომ დროის ათვლა მოხდება წამზომით და დროის ამოწურვის შემდეგ თქვენი მიკროფონები გაითიშება. წარმატებულ ეთერს გისურვებთ, წარმატებულ დებატებს გისურვებთ, ბატონო თამას. Pirveli xart tkven shesabamisat gaqt 1 tsuti imistvis rom mimartot amurchevs. Mogesalmevit qvelas rogor studiashi tsamogdenil stumrevs tumasvinzlevs aseve srulia sakartvelos miulotsav namdek tskhetobas romelis aris khva aseve musurve qela amurchevets gadados gverdze is nihilizmi da qela მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში და დააფიქსიროს თავისი არჩევანი, თუ მაინც და მაინც იმედი გაუცრუა ქართულმა ოცნებამ და არ უნდა დაბრუნება მაინც და მაინც ნაციონალურ წარსულში, არის არჩევანი თუნდაც აგერაქ ამ დარბაზში წარმოდგენილ პატივსაცემ პარტიებსა და მათ წარმომადგენლებს შორის, და თუ რომელიმეს გაუჭირდება მაინც და მაინც ის ციფრების და რიცხვების დამახსოვრება ვინმესი, შვიდი ძალიან ნატურალურად დასამახსოვრებელია და შეუძლია შემოხაზოს შვიდი ნომერი და ხმა მოგცეს ჩვენ, როგორც პარტიულად, ასევე მაჟორიტარულად. გასაგებია, გმადლობთ. ბატონო ბეჟან, ერთი წუთი გაქვთ ზუსტად იმისთვის, რომ მიმართოთ. მოგესალმები სტუმრებს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე გახლავართ ქართული არჩევანის თავმჯდომარე, ქართული არჩევანი გახლავთ ხალხის წიაღში არსებული მოძრაობა, რომლის მოქმედების მთავარი არსი გახლავთ მოქალაქეთა შორის ურთიერთკომუნიკაციის შედეგად დაგეგმილი ბრძოლის ის მიმართულებები, რომელიც ქვეყანაში არსებულ ყველა პრობლემას მოიცავს. ჩვენი მთავარი ამოცანა გახლავთ ქვეყანაში შევცვალოთ ის პოლიტიკური დღის წესრიგი, რომელიც რეალურად აღწერილია საზოგადოების ინტერესებს. ჩვენ ყოველდღურად ვიბრძვით კონკრეტული პრობლემების გადასაჭრელად, რაც მოსახლეობას აწუხებს. მე სარგებლობ თქვენი ეთერი და მინდა მიმართო ჯანდაცვის მინისტრს, რომელმაც მოატყუა პირდაპირი მნიშვნელობით პატარა გაგა გორგოძე. ჩვენ მქონდა აქცია ჯანდაცვის სამინისტროსთან, მას მისცეს პირობა, რომ გაუკეთებდნენ ოპერაციას, მაგრამ მერე მივიღეთ სამწუხაროდ ისეთი წერილი, რომელშიც ფაქტიურად ისინი ამ ოპერაციის გაკეთებაზე უარს ამბობენ. ამიტომ მიმართავ მინისტრს, შეასრულოს თავისი დანაპირები. გმადლობთ. ბატონო ბესო გისმენთ. საღამშვიდობისა. დღეს არის მერაბ კოსტავას საქართველოს ეროვნული გმირის მკვლელობიდან 31 წელი გავიდა. მე წარმოვადგენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჟურნალისტ ბესო ჩუბინიძე, მაგრამ რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი
მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ფესვებიდან. Ეს არის ახლა შექმნილი პოლიტიკური მოძრაობა ქართველი ემიგრანტის ამერიკაში შეერთებულ შტატებში მოღვაწე ადამიანის საქართველოდან 18 წლის წინ წასული ბატონი თენგიზ ოქროპილაშვილის მიერ დაფუძნებული ორგანიზაცია. Ზუსტად ამ იდეებით და იმ პათოსით, რა პათოსის დევს ამ ორ სიტყვაში ქართულ ფესვებში და ის რა პათოსით ამოძრავებდა იმ დიდ ადამიანს და საქართველოს ეროვნულ გმირს, და რასაც პირადად მე მთელი ცხოვრება და 28 წელიწადია ვემსახურები 28 ნომრის ქვეშ ქართულ ფესვებთან ერთად დღეს დღეიდან 31 ოქტომბრის დაგვირგვინებით ვაპირებთ საკუთარი სიტყვის ბოლოჯერ თქმას. Გმადლობთ. ქაბატონ მარინა გესმენთ. მოგესალმებით. Ჩვენ ვართ სოციალ-დემოკრატები საქართველოს განვითარებისთვის. Ეს პარტია უკვე 10 წელია იბრძვის თავისი პრინციპების განხორციელებისთვის პოლიტიკაში სხვადასხვა გზებით. Ჩვენ დღეს მონაწილეობთ არჩევნებში და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ მიგვაჩნია, რომ დადგა დრო, როდესაც ბევრი რამ უნდა შეიცვალოს საქართველოში, იმიტომ რომ სოფლიო იცვლება. დამთავრდა ეს 30 წლიანი ეპოქა, რომელიც გამოვიარე ჩვენ ცივი ომის შემდეგ პერიოდში. ამ 30-მა წელმა მოგვიტანა ის, რაც მოგვიტანა და ამ ცვლილებების ფონზე რაც ხდება მსოფლიოში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ დავაგვიანოთ. რაც უფრო დავაგვიანებთ ჩვენს საქართველო განვითარების მიმართულების შეცვლას, მით უფრო გაღრმავდება სიღარიბე, უთანასწორობა და ჩამორჩენილობა. ჩვენი ლოზუნგია განვითარება, დაჩქარებული განვითარება, პირველ რიგში ეკონომიკური განვითარება. გმადლობთ. ქალბატონო ანა გისმენთ. მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით თქვენ ამ ეტაპამდე ერთადერთ სატელევიზიო პლატფორმას, რომელმაც მოგცა შესაძლებლობა წარუდგეთ ფართო საზოგადოების წინაშე. მივესალმები კოლეგებს სტუდიაში და ტელემაყურებელს. ანა რეხვიაშვილი სახალხო მოძრაობა ქრისტიან-დემოკრატები ლიდერთა ახალი თაობის პოლიტიკური ძალაა თანამედროვე ქართულ პოლიტიკაში, თავისი გამორჩეული გუნდით, წარმატებული საქმიანობით, მათ შორის წარმატებული საერთაშორისო გამოცდილებით. გვაქვს ქრისტიან-დემოკრატიული იდეოლოგიური საყრდენი, ანუ როგორც ილია იტყო და ქართული გული და ევროპული სამოსი. ვემზადებით სერიოზული ცვლილებებისათვის, ვემზადებით ხალხთან ერთად ვიყოთ წარმატებული რეფორმების ცენტრში და ხალხთან ერთად ვაქციოთ კრიზისები წარმატებად. ასევე ჩვენ კონსულტაციები დავიწყეთ, რათა გახვდეთ ევროპის სახალხო პარტიისა და ევროპის ქრისტიან-დემოკრატების პოლიტიკური ოჯახის წევრი და ახალი პოლიტიკური ხიდი მსოფლიოს დემოკრატიულ გავლენიან ლიდერებთან და ინსტიტუტებთან, რათა გავზარდოთ საქართველოს მხარდამჭერთა წრე. გმადლობთ. ბატონ თორნიკე გისმენთ. დიდი მადლობა. მოგესალმებით. მე გახლავართ თორნიკე არტკმელაძე, წარმოადგენ ლელოს, ასევე ვარ ლელოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წყალდუბოში, სამტრედიაში, ხონსადავანში. დღეს დიდი სურვილი მაქვს ვისაუბრო რამდენიმე ძირითად საკითხზე. გამოყოფთი დღევანდელ დღეს, როდესაც და დღევანდელ დღე იყო ლელოსთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა, რადგან ჩვენ წარმოადგენთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და წარმოადგენთ ძალიან ძლიერი გუნდი, რომელიც პასუხისგებლობას იღებს ლელოს მარშალის გეგმის განხორციელებაზე. ასევე სურს ტელემაყურებელს და ჩვენს ამომრჩეველს ვისაუბრო ლელოს მარშალის გეგმაზე, რომელიც არის ერთადერთი გეგმა 30-წლიანი ისტორიის, პოლიტიკური ისტორიის განმავლობაში, შესაძაც პოლიტიკურმა პარტიამ მარჩევნებამდე შეძლო და წარმოადგინა არამხოლოდ დაპირებები, არამედ გეგმა, თუ როგორ უნდა გამოიყვანოს ქვეყანა ჩიხიდან. ლელოს მარშალის გეგმა ყველა ძირითად კითხვას პასუხობს, რომელიც დღესდღეობით აწუხებს საზოგადოებას. ჩვენ გვაქვს დეტალურად გაწერილი, თუ როგორ უნდა გავაორმაგდეთ ეკონომიკა, როგორ უნდა შევქნათ 200,000 ახალი სამუშაო ადგილი და როგორ უნდა შევქნათ ამ ქვეყანაში ისტორიაში პირველად ძლიერი საშუალო ფენა, რომელიც არაზრო საყოფია. მარშალის გეგმასთან დაკავშირებით მოგვიანებით აუცილებლად ვრცლად კიდევ ვკითხავთ. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩემ შეკითხვებზე უნდა გადავიდეთ, გეკნებათ პასუხისთვის ზუსტად 2 წუთი და ამ შემთხვევაში ამ რაუნდში ჩემი შეკითხვები შეეხება თქვენს ეკონომიკურ და სოციალურ პროგრამებს. ამჯერად დავიწყებთ ბატონ ბეჟან გუნავათი, ბეჟან გუნავა ქართული არჩევანი ნომერი 14. ბატონ ბეჟან, თქვენ საპროგრამო ხედვაში ასეთი რამ გიწერიათ, რომ ამ ეტაპზე ქართულ არჩევანს არ გააჩნია ის რესურსები, რისი მეშვეობითაც ის შეძლებს ხელისუფლებაში მოსვლას ან სახელისუფლებო სისტემაში სერიოზული სეგმენტის შექმნას. აი ამ ფონზე როგორ აპირებთ აი კონკრეტული მიზნის განხორციელებას, რომელიც ამავე ხედვის მიხედვით იგივე პენსიების ძალიან კარგი შეკითხვა არის, ძალიან დიდი მადლობა. ხელფასების ზრდას უზრუნველყოფს და ასე შემდეგ. გისმენთ. მე ესე იგი არასწორად აკეთებთ ფორმულირებას, რაც იქ წერია. იქ წერია ბრძოლა იმისათვის, რომ
შესაბამისად იქნას ის კანონპროექტები, მიღებული, რაც არის ინიცირებული ჩვენს მიერ მოსახლეობასთან ერთად, ამიტომ მეგირჩეთ რომ კიდევ ერთხელ გადაიკითხეთ, რაც არის. საკმაოდ კარგად წავიკითხეთ ჩვენი პროგრამა. ერთი წუთი თუ შეიძლება გეტყვით, რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ არა გვაქვს ილუზია, რომ ავიღებთ 10-15% და გამდინარე აქედან ბუნებრივია სერიოზული სეგმენტით პარლამენტში ვერ ვიქნებით, ვერც ხელისუფლებაში ბუნებრივია ვერ მოვალთ. Უბრალოდ ჩვენ ამოცანა პირველ ეტაპზე არის ახალი პოლიტიკური ორგანიზაციის, რომ გავხდეთ საპარლამენტო პარტია და ვიბრძოლოთ ყველა იმ კონკრეტული პრობლემის გადასაჭრელად, რომელიც ჩვენს მოსახლეობას გააჩნია და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სლოგანი გახლავთ ის, რომ ჩვენ არ პირდებით, არამედ ჩვენ ვასრულებთ. ამიტომ ჩვენ შესრულება უკვე დაიწყე და უკვე სოციალური პაკეტი კანონპროექტების წარმოადგენთ საქართველოს პარლამენტში და პარლამენტში გასვლის შემთხვევაში ვიბრძოლებთ ყველა ამ კონკრეტული კანონპროექტის მისაღებად. ეს არის ჩვენი ბრძოლის მთავარი არსი, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ქვეყანაში შევცვალოთ პოლიტიკური დღის წესრიგი და სწორედ იმიტომ არა გვაქვს რესურსი მოსვლის, რომ თავიდან ბოლომდე პოლარიზებული არის დღეს პოლიტიკური სისტემა და აქ მყოფი პოლიტიკური პარტიების გარდა ერთი პარტიისა დარწმუნებული ვარ, რომ არიან ძალიან ღარიბები და მათ არა აქვთ ისეთი წვდომა იმ პოლიტიკურ პროცესებზე და საარჩევნო კამპანიაზე სრულყოფილი ჩატარებისათვის, როგორიც აქვს ეს ნაციონალურ მოძრაობას და როგორიც აქვს ქართულოცნებას და იგივე ლელოს. უნდა დასრულდეს ეს საქართველოში და ყველას თანასწორი უფლება უნდა გააჩნდეს, ისეთი საარჩევნო სისტემა უნდა იყოს, რომ ყველა პოლიტიკურ სუბიექტს უნდა გააჩნდეს სრულყოფილად კამპანია ჩაატაროს სრულყოფილად და მე ვფიქრობ ეს არის არამარტო ქართული არჩევანის ამოცანა, მე ჩვენი ამოცანა არის ყველა ჯანსაღ პოლიტიკურ ძალებთან ერთად გადავჭრათ ეს საკითხი და საქართველოში დასრულდეს ეს პოლარიზაცია. გმადლობთ. წანძომის გათიშვის შემდეგ უკვე თქვენი ხმა აღარ ისმის ეთერში. წაგართვით დრო. არასწორად დაიგეთ დრო. ეთერ შემდეგ შეგვიძლია გავაგრძელოთ ეს თემა. უზრუნველყოფა არ მითქვამს. ხედვაზე, თქვენი ხედვაში, თქვენს ხედვაში წერთ, ასეთი იყო ფორმულირება. ბატონო ბესო. საპენსიო რეფორმის გატარება და სოციალური პროგრამის წარდგენა პარლამენტში, ასეთი არის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში თქვენი ერთ-ერთი გეგმა. ცხადია, მაინტერესებს რესურსი და როგორ ფიქრობთ ამ გეგმის განხორციელებას? ისმენთ ორი წუთი. დავიწყოთ იქიდან, რომ ამ ქვეყანას ყველაზე მეტად რესურსებში არ ვიცი რატომ მაინც და მაინც ფინანსურ რესურს გულისხმობენ ხოლმე, მაგრამ მე დავეთანხმები ბატონ ბეჟანს, რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი რესურსი, რომელიც ძალიან კარგად ჩანს ყველგან დღეს, ვის აქვს ფინანსური რესურსი. ხო, მაგრამ მე პირდაპირ ვიტყვი, ამ ქვეყანაში შეიძლება ვცდები, მაგრამ სამცხოვრთ ალბათ არ ვცდები, ინტელექტუალური რესურსის დეფიციტსაც გზნობ. რა იმიტომ კი არა, რომ არ გვაქვს ეს ინტელექტუალური რესურსი. უბრალოდ გაედინება ეს ინტელექტუალური რესურსი, რომელიც აქვს საქართველოს იმ ახალგაზრდობას, რომელსაც დღეს დაერქვათ ემიგრანტები. ის, რაც თქვენ თქვით, ხა ჩვენი პროგრამიდან ამონაწერი, საპენსიო ფონდზე, საპენსიო, ეს ყველაფერი არის იმ შემთხვევაში გადასაწყვეტი პუნქტებად ჩამოწერილი გეგმის ნაწილი, რა შემთხვევაშიც ქართულ ფესვებს ეყოლება თავისი წარმომადგენლობა საკანონმდებლო ორგანოში, ანუ საქართველოს პარლამენტში, რომელიც დღემდე ამ 28 წლის განმავლობაში იყო საგინებელი სიტყვა და მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ამის საწინააღმდეგო, იმიტომ რომ ზუსტად განსახურდია თავრობის შემდეგ, აი ეს ამ 28 წლის განმავლობაში სიტყვა საქართველოს პარლამენტ არის საგინებელი სიტყვა. ანუ ეს იმის შემდეგ გასაკეთებელ რესურსზე ჩვენი პრიორიტეტი, ქართული ფესვების პრიორიტეტი არის ერთი რაღაც. არის ყველაფერი ქართულის დაწყებული, ქართული ეკონომიკა არ ვიცი ხა ტურიზმზე იყო ჩამოკიდებული თითქოს ეს ქვეყანა, ხო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ შიდა ტურიზმი გაცილებით პრიორიტეტი შეიძლება იყოს მსგავსი სიტუაციების დროს, რა სიტუაციაშიც ფორსმაჟორში ჩავარდა ქვეყანა საქართველო სახელად. სხვა ქვეყნებს აღმოაჩნდათ რესურსი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენს ქვეყანას შიდა ტურიზმის რესურსი გასავითარებელია. იგივე ქართული ეკონომიკის და ქართული წარმოების და არა ვთქვათ რაღაც მე მივესალმები, რა თქმა უნდა, ასობით სადისტრიბუციო კომპანიას და ასობით შემომავალ ეს მისასალმებია, მაგრამ ქართული წარმოება უნდა იყოს პრიორიტეტი. აი ყველაფერ ამის შემდეგ, ის რაც თქვენ თქვით, არის განხორციელებადი აღმასრულებელი ხელისუფლებისა. გმადლობთ. ქალბატონ მარინა, თქვენი პროგრამის ერთ-ერთი სლოგანი არის ასეთი: სოციალ დემოკრატიული განვითარება, რომელიც მდგრადი ინდუსტრიული განვითარების საფუძველზე მიიღწევა. უფრო კონკრეტულად რომ აუხსნათ ცხადი ამ მრჩევალს, საქართველოს ინდუსტრიული განვითარება როგორ მიიღწევა, მხოლოდ რეკლამის დროა და დაბრუნდებით ეთერში რეკლამის შემდეგ და ცხადია, რომ მოვისმენთ თქვენს პასუხს.
გაჭაჭილაძე მწვანეთა პარტია. შემოხაზე ნომერი 9. სამართლიანობისთვის შემოხაზეთ 26. არხი, რომელზეც ახლა მიყურებ, გვიჟდება 60 მილიონზე მეტი. საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა გაიყიდოს. Hillary Clintonისა და ბრიტანეთის პარლამენტის მიერ აღიარებული იუსტიციის სახლი. The example of Georgia is truly remarkable. შეიქმნა გიორგი ვაშაძის ხელმძღვანელობით. გაუმჯობესდა ხალხის ცხოვრება. ახალგაზრდა ასაკში ამდენის მიღწევის შემდეგ წარმოიდგინეთ, რის გაკეთებას შეძლებს გიორგი ვაშაძე ქართველ ხალხთან ერთად. გიორგი ვაშაძე პრემიერად. სტრატეგია აღმაშენებელი. საქართველოში თითოეულ ბავშვს 7800 ლარზე მეტი ვალი აქვს. Თუ ასე გაგრძელდა, ქვეყანა გაკოტრდება, ჩვენი შვილები კი სიღარიბეში იცხოვრებენ. ეს უნდა შეიცვალოს. ევროპული საქართველო, შენი კომპასი გარდამტე ხიცლულებებისთვის. შემოხაზე 2. ცვლილებებისთვის. გააკეთე არჩევანის ზონის გამოცდილებით და პროფესიონალიზმით სასარგებლოდ. შემოხაზე 51. საქართველოს ძალოვან მეტეხანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა. ჩვენ დავასრულებთ ხალხის ძარცვას ფინანსური ჯგუფების სასარგებლოდ. ჩვენ დაუბრუნებთ ნაძარს ქონებას ხალხს. დიდარი ადამიანი არ არის მთავარი. დიდარი ადამიანი არ არის უპირატესი. სახალხო ტრიბუნიდან სახალხო ტრიბუნალამდე შემოხაზეთ ოთხიანი. მე მზად ვარ დავიკავო საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტი. თუ იქნება ხალხის ნება, თქვენი მხარდაჭერა და ღმერთის ნება რაც მთავარია. მომავალი შენია. აირჩიე ძალა და გამოცდილება. შემოხაზე ნომერი 3. ნინო ბურჯანაძე, ერთიანი საქართველო. საზოგადოება მას გაგებით უნდა მოეთიკოს და უნდა გავიჭიროთ. ყველა კლიენტს ის მიდის ბანკის მომსახურებას ვეღურებს. მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია უნდა მოიწოს ბანკისგან და უნდა მოიწოს პირადი ბანკირი. კორუფციას ყველგან დახეთ. სახელმწიფო არ არსებობს, სადაც სახელმწიფო დახელეს კორუფცია არ ჩაუდენ. რა კორუფცია ხალხმა? შეიძლება ვიღაცამ ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი რა ხმარ? როგორც დაიჭერდნენ, როგორც ტაქსი დაჭრიან და ზაეგარე ოკუპაცია რო შეიძლება აგონებს. რომ მოვიდა ივანიშვილი და ელოდნენ რომ ყველა მიიღებს ყველაფერს, ეს იყო გადაჭარბებული. ისინი დასცენიან ხალხს. დავით ჩიკვაიძე, ონის მერად, ქართული ოცნება, ერთად საქართველოს წარმატებისთვის. აირჩიე თავისუფალი დემოკრატები. შემოხაზე 25. ათასობით ადამიანმა უკვე მიიღო იაფი მედიკამენტები. არჩევნების შემდეგ თითოეულ მედიკამენტზე ფასები არანაკლებ 70%-ით შემცირდება. გია ჟორჟოლიანი, სოციალ-დემოკრატები საქართველოს განვითარებისთვის. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! ქვეყნის ხსნა და გადარჩენა ეროვნული ხელისუფლების დაბრუნებაში. ჩვენ ერთი თავისუფლებისათვის, სამართლიანობისა და კეთილდღეობისათვის, სამშობლოს კეთილდღეობისათვის ბრძოლას ყოველთვის ავსაზრებს. რადგან არ არსებობს ბედნიერება სახელოვანი სამშობლოს გარეშე. გავაკეთოთ სწორი არჩევანი. დემოხაზე თავისუფლებას ვიად დამსახურდიას გზა. ნომერი 31. მეტი კონსერვატორი, მეტი სტაბილურობაა. ქართული ფესვები, ქართველი ემიგრანტებისა და ქართველი ხალხის რწმენა, იმედი და ღირსება. გვენდე და შემოხაზეთ ნომერი 28. შემოხაზე ნომერი 56. გვეყო ივანიშვილის ჩაფლავებული მთავრობა. გვეყო საკუთარ ძალაუფლებაზე შეყვარებული პოლიტიკოსები. მათ ცვლილებები არ უნდათ. მათ მხოლოდ თავიანთ ძალაუფლება აღელვებთ. საქართველო უკეთეს იმსახურებს. გვეყო უკუსვა. ევროპული საქართველო, შენი კომპასი გარდამტე ხიცლულებებისთვის. შემოხაზე 2. ცვლილებებისთვის. შემოხაზე 51. საქართველოს ძალოვან მეტეხანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა. აირჩიე ძალა და გამოცდილება. შემოხაზე ნომერი 3. ნინო ბურჯანაძე, ერთიანი საქართველო. გახი გახიშვილი, ისნის მაჟორიტარად, ქართული ოცნება, ერთად საქართველოს წარმატებისთვის. აირჩიე თავისუფალი დემოკრატები. შემოხაზე 25. არჩევნების შემდეგ საერთო დაუგზავნოთ ბანკებს ადამიანების გამოსაკლებას და გადაიხედება სესზე პროცენტისა და ჯარიმის დარიცხვის წესი. აირჩიე თავისუფალი დემოკრატები. შემოხაზე 25.
Ეთერში არჩევნები 2020 და მორიგი რაუნდის დრო დგება, რა დროსაც ცხადი არა კვალიფიციური სუბიექტები ამჯერად უკვე ეკონომიკურ სოციალურ პროგრამასა და ხედვაზე საუბრობენ. ქალბატონი მარინა მუსხელიშვილის დრო დგება. ქალბატონი მარინა, თქვენი პროგრამის ერთ-ერთი სლოგანი ასეთია, მე შეკითხვას კიდევ ერთხელ გავიმეორებ: სოციალ-დემოკრატიული განვითარება, რომელიც მდგრადი ინდუსტრიული განვითარების საფუძველზე მიიღწევა, და უფრო კონკრეტულად რომ აგვეხსნათ, აი როგორ უნდა მიაღწიოთ ინდუსტრიულ განვითარებას? ორი წუთი გაქვთ პასუხისთვის, გისმენთ. ჩვენ 30 წლის განმავლობაში ეკონომიკურ განვითარებას უკავშირდებ თავისუფალ ბაზარს, ინვესტიციებს და მიგვაჩნია, რომ ამ გზით რო ვიაროთ, ჩვენ საქართველო ყოველთვის დარჩება განვითარებადი ქვეყანა და ვერ გახდება განვითარებული ქვეყანა. იმისთვის, რომ დაჩქარებულად და ნახტომისებურად დავახციოთ თავი ამ სიტუაციას და მიაღწიოთ იმას, რომ საქართველო გადავიდეს განვითარებული ქვეყნების რანგში, საჭიროა სახელმწიფოს როლი ზრდა ეკონომიკაში და არა შემცირება. სახელმწიფოს მიერ წარმართული ინდუსტრიალიზაცია, ეს არის მსოფლიო პრაქტიკა და მსოფლიო ისტორია განვითარებული ყველა ქვეყნის, და ამ შემთხვევაში ჩვენ მიგვაჩნია, რომ პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა წამყვანი როლი შეასრულოს მრეწველობის განვითარებაში საქართველოში, მათ შორის აგრარული მრეწველობა, რომ სახელმწიფო შექმნას ბანკები, აგრარული, ინდუსტრიული, რომლებიც წაიყვანენ ამ დარგებს, შექმნა შესაბამისი სტრუქტურები, რომლებიც გეგმების საფუძველზე და სპეციალისტების რჩევით იმუშავებენ ამ მიმართულებით. იგივე ეხება სოფლის მეურნეობას, რომელზედაც ეხლა ვიტყვი. სოფლის განვითარება შეფერხებული ამ 30 წლიანი პოლიტიკით, როცა სრულად ინ რესურსებისგან და ინფრასტრუქტურისგან დაიცალა სოფელი, და სახელმწიფოს ასევე წამყვანი როლის გარეშე სოფელი დღეს ვერ დადგება ფეხზე. გლეხი, შინამეურნეობა უნდა განთავისუფლდეს ყველანაირი საზრუნავისგან, როგორიც არის ჭირნახულის გასაღება, აგრონომი, ვეტერინარი და ასე შემდეგ, და უნდა შეეწყოს ყველანაირად ხელი გლეხ სახელმწიფოს მხრიდან, რათა მოიყვანოს მოსავალი. გმადლობთ. ანა, თქვენ ქრისტიან დემოკრატიული იდეოლოგიის ოპერატესობაზე გაქვთ აქცენტი, ცხადია გაკეთებული, რომელიც თქვენი განმარტებით არის ანტიკრიზისული, ისტორიულად გამოცდილი და საიმედო ევროპული იდეოლოგია, რომელიც ყოველი ადამიანის კეთილდღეობისკენ არის მიმართული. მხოლოდ იდეოლოგი ცხადია, რომ ვერაფერი ვერ გამოვა და ვერ განხორციელდება კონკრეტული მიზნები, და ვისაუბროთ იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც თქვათ ეკონომიკური და იგივე სოციალური პოლიტიკის გასაუმჯობესებლად გაქვთ. სიამოვნებით მოგახსენებთ. დამეთანხმებით ალბათ, სიღარიბე, სიღატაკე, მასობრივი უმუშევრობა და ლარის უმძიმესი მდგომარეობა, დღეს ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა. ამისათვის აუცილებლად ჭირდება ეფექტური ანტიკრიზისული პროგრამები, რომელიც კონკრეტულ შედეგს მოიტანს, რომელიც გამოაცოცხლებს ეკონომიკას და ასტაბილურებს ლარს. ამისთვის ჭირდება აუცილებლად ახალი ეკონომიკური ინიციატივები, და მე მინდა სიამოვნებით მოგახსენოთ, რომ ჩვენს ეკონომიკურ პროგრამებს ხელმძღვანელობს პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ინოვაციური და ციფრული ეკონომიკის განვითარების სტრატეგიის ხელმძღვანელი, დოქტორი პროფესორი მაია ბენია, ისევე როგორც ჩვენს სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამებს ხელმძღვანელობს ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, დოქტორი პროფესორი ქალბატონი ქეთევან-რობაქიძე. და აქვე მინდა მოგახსენოთ ჩვენი ერთ-ერთი საერთაშორისო ეკონომიკური ინიციატივის შესახებ, რომელიც უკვე გავაცანით ექსპერტებს ბრიუსელში, მონაკოში და ელჩებს საქართველოში შეხვედრების დროს. საუბარია იმაზე, რომ საქართველოში დაფუძნდეს მუდმივ მოქმედი საერთაშორისო ეკონომიკური პლატფორმა. ეს იქნება შესაძლებლობების პლატფორმა, ეს შეცვლის ბიზნეს გარემოს ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად საერთაშორისო ინვესტორების ინტერესს დააბრუნებს კვლავ. ეს იქნება ჩვენი ფერმერებისა და მეწარმეების პირდაპირი წვდომის შესაძლებლობა საერთაშორისო ინვესტორებთან, ასევე ეგრეთ წოდებულ ბიზნეს ანგელოზებთან, კერძო ფონდებთან, რაც სტიმულს მისცემს და განავითარებს ექსპორტის ეკონომიკას საქართველოში. ასევე ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია გავზარდოთ ქალის როლი ეკონომიკაში და ამისთვის განვავითაროთ ქალთა ეკონომიკური განვითარების პროგრამები, მათ შორის საზღვისპირა რეგიონებში, კონფლიქტის რეგიონებში, მაღალმთიან რეგიონებში, და ცხადია ყველგან, სადაც ამის რესურსი და სურვილი იქნება. ასევე ჩვენ უნდა გადავარჩინოთ აუცილებლად მცირე ბიზნესი, რომელიც კატასტროფულად კოტრდება, და გადავარჩინოთ და განვავითაროთ საოჯახო ბიზნესი. მადლობთ.
Batno Tornike, Marshall's gegmis mikhedvit, tkueni amotsionaris, zlieri sashvalo penis shekna. Tskhadi rom tkuens shemtkhoshis mekneba igive shekitva, rogor mokhteba tko damatebiti adgilebis shekna. Konkretno soplis meurnebashi tu zogadat kitkhlot. Kartul ekonomikas shemeti investitsiis. Ma mogasnat jer unda madlo. Tskhadebit tu ase shebekneba soplis meurneoba shekneba zogadat. Tia. Madlo am kitkhvistis, pirveli rikshi unda vtkva tu sadvart am mimartulebit dres dgomareobit 64000 adamiani arsebos, romlis khelpasi aris 3000 lari da meti, es aris sruli mosakhleobis 1.5%. Rats aris zalian mtsiri, akve gasatvalisinebelia is rom ai am 1.5% am 64000 adamianis udidesi natsili mushaobs sakhmtsipo strukturashi, shezabamisat isini pirdapir byudzhetidan finansdebian, anu realurat isini dolats wer khmian. Chveni mizania rom momdeno 4 tslis ganmavlobashi chven sheuknat დამატებით 200000 სამუშაო ადგილი და ამასთან საშუალო ხელფასი უნდა იყოს 3000 ანუ 600000 ადამიანს უნდა კონდეს 3000 ლარზე მეტი ხელფასი ანუ 64000 ადამიანს უნდა ვაქციოთ 600000 ადამიანად. როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ? ჩვენ გვჭირდება სწრაფი გადაწყვეტები, იმიტომ რომ არა გვაქვს დრო და მithmetes ეს 8 წელი ეკონომიკაში იყო მთლიანად დაკარგული. პირველი, რასაც ჩვენ გავაკეთებთ და აუცილებლად გავაკეთებთ, ეს არის ანაკლის ღრმაწვლოვანი პორტის დასრულება. Dres domareobt ik aris uke 70 million dollari investirebuli da daakhlobt 3 miliardi unda iknes investirebuli momdeno 2 წლის განმავლობაში რაც შექმნის ადგილზევე სამუშაო ადგილებს და გარდა ამისა ანაკლია სიტმა დამატებით უნდა შექმნას 30000 სამუშაო ადგილი. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს მთელი რიგი პროგრამები რომელიც მიებმება მაგალითად ანაკლის სპორტს. ეს არის იგივე ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებით დღეს მდგომარეობით მაგალითად სოფლიოში ონლაინ ვაჭრობა როგორც ბიზნესი გახდა 6.5 ტრილიონ დოლარიანი. ჩვენ გვაქვს ისეთ გეოპოლიტიკური მდგომარეობა და ამ შემთხვევაში უკვე ვიყენებთ კოპიტნარის დაბალ ბიუჯეტიან აეროპორტ ჩვენ შეგვიძლია 3.5 ნახევრი საფრენ მანძილზე ტვირთები მივაწოდოთ მილიარდ ნახევარ ადამიანს. ანუ ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ონლაინ ვაჭრობის ძალიან მცირე წილს რომ ავიღოთ, გულისხმობთ მაგალითად 1% აღების შემთხვევაში ჩვენ შევქმნით უამრავ ახალ სამუშაო ადგილს. გარდა ამისა ჩვენ გვაქვს პირდაპირი პროგრამა სოფლის მეურნეობის დახმარების კუთხით, სადაც ჩვენ უნდა გადავამზადოთ ახალგაზრდა ფერმერები და მათ მივცეთ ახალ ტექნოლოგიებთან ცდომა და ამასთან ერთად ჩვენ დამატებით მათ უნდა შეუქმნათ შესაძლებლობა ფინანსურ რესურსებზე. გმადლობთ. ბატონო თამას, ძლიერი ეკონომიკა საშუალო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობა სამუშაო ადგილების შექმნა. ეს არის თქვენი პროგრამა ხედვის ნაწილი და ცხადია იგივე შეკითხვა მექნება თქვენთან, როგორ ხედავთ აი ამ გეგმის განხორციელების გზას? გისმენთ ორი წუთი. Ну, აქ რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლი არის გადამწყვეტი, კარგია ინვესტიციები რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელის შეწყობა უნდა მოხდეს ერთი მხრივ თუნდაც სუბსიდირებით, სახელმწიფოს მხრიდან დახმარება საშუალო და მცირე ბიზნესისთვის, ასევე უნდა მოხდეს საგადასახადო პოლიტიკის ცვლილების, რაც დაცული იქნას ჩვენი ბაზარი თუნდაც ისეთი საქონლის შემოტანისგან, რომელიც არის როგორც უხარისხო, ამავე დროს უწევს კონკურენციას, რა თქმა უნდა ეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანება უკვე გარკვეული სიზნელეების შექმნა მიმართულებით, მაგრამ თავის დროზეც საჭირო იყო უფრო კაცრი პოლიტიკა გამოგეჩინა ჩვენ და უფრო როგორ ზოგიერთ ქვეყანა ახერხებს ამას გარკვეული პრიორიტეტები ამოგერჩია, რომ დაგვეცვა ესა თუ ის დარგი ჩვენი, ასე ვთქვათ, და ეს პროდუქცია ჩვენი მეწარმეები, რაც თავის დროზე არ გავაკეთეთ, თუმცა მიმართულებით კიდე შეიძლება მუშაობა. და რაც შეეხება ამის შემდეგ, როდესაც ჩამოყალიბდება საშუალო ფენა უკვე თავისთავად დასახმარებელი ხალხის რაოდენობა შემცირდება და იგივე სოციალური დანახარჯებით უფრო ღირსეული იქნება იმ ხალხისთვის დახმარება, რომლებიც ამას საჭიროებენ. ამასთან, რა თქმა უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია თვითმმართველობის, რაც ხელს უშლის ასევე თუნდაც იგივე საშუალო ფენის შექმნას და კერძოდ დიდი ნაწილი იგივე სახელმწიფო ქონების მიწა, საძოვრები და ასე შემდეგ დღესაც არის სახელმწიფოს საკუთრებაში, ვერ უვლიან ეს უწყებები მას, მეორე მხრივ თვითმმართველობებს არ აქვს ზომა და იჯარით გაცემის საშუალებაც კი არ გააჩნიათ, რაც განვითარდეს თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობა და იქ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს ჰქონდეთ უფრო მეტი მოტივაცია და გმადლობთ.
ძალიან დიდი მადლობა და დრო აქვს მორი გრაუნდზე გადავიდეთ ამჯერად მინდა ვისაუბროთ განათლებაზე უფრო კონკრეტულად კი ვისაუბროთ იმ სტრატეგიაზე რომელიც თქვენ წარმოდგენილი გაქვთ საკუთარ პროგრამებში და ამჯერად უნდა დავიწყოთ ქართული ფესვები ნომერი 28 ბესო ჩუბინიძე გაქვთ ზუსტად 2 წუთი იმისთვის რომ გაგვეცნოთ თუ რას გეკმავთ განათლების მიმართულებით და თუნდაც იგივე რა მიმართულებით ხელშეწყობას და განათლების სისტემის დანერგვას უკეთეს ხამე ცოტა რაღაცა ჩემს პროფესიას დაუბრუნდები ძველ პროფესიას და ხალხისთვის გასაგებენაზე მინდა ავხსნე ხა აქ რაც არ უნდა ფტყელფტყელი სიტყვები მოისმინოთ ჩვენგან ჩვენი პარტიის პროგრამები ას დაალაგებული გალამაზებული დავარცხნილი პოლბოქს შეჭრილი სიტყვები თქვენთვის ძალიან მარტივი გასაგები უნდა იყოს ერთი რაღაცა რომ ქვეყანა უნდა იყოს იმ ადამიანებისთვის ვისთვისაც ჩვენ ბრძოლობთ ხო და ვიბრძვით რაღაც კონკრეტული ამ შემთხვევაში საქმისთვის რომელსაც ქვია საქართველოს პარლამენტის დეპუტატობის ადგილი ხო აი ვისთვის გვინდა ჩვენ ეს ადგილი თუ უბრალო მაყურებელმა არ გაიგო აი მას რა მოემატება ჩემი გამარჯვებით ხო აი განათლებაზე საუბრობ ძალიან მარტივი და კონკრეტული პრობლემა ყოველთვის ამაყადო ამბობ ხოლმე და თავაწეულ მე არ მახასიათებს რაღაცა ყალბი თავდაბლობა და ეს ციტყვებით აწყობილი წინადადებები საკუთარ შვილზე ვილაპარაკებ და მე იქიდან გამომდინარე დანარჩენ ადამიანებზე რომელსაც ქვია ახალგაზრდები ახალგაზრდები მიდიან ევროპაში ხო ვისაც ამ ისაშოლება აქვს ვის ზოგი პროგრამები ზოგი გაცვლითი და ასე შემდეგ მაგრამ იქიდან რამდენი პროცენტი ბრუნდება უკან საკუთარ შვილზე გესაუბრები რომელიც არის საერთაშორისო დიპლომატიის მაგისტრი ვარშავის დიპლომატიურ აკადემიაში კარგი ბიჭი, მაგრამ აი ახრო დაბრუნდეს, ხო? აქ რომ უახმაროს ის წოდნა ადგილიდან საკუთარი ქვეყნის განვითარებას, ხო? იმის რესურსი აქ არის ნული. მე რა მინდა პარლამენტში, იმიტომ რომ შენი შვილი არ გახდეს ჩემი შვილის ადგილზე და იქ არ წავიდეს, საიდანაც ნაკლები რესურსი აქვს ამ ქვეყნის მოხმარე დახმარებისთვის, ხო? ეს უნდა გაკეთდეს, რომ აქ დავაკავოთ განათლებული უმაღლესი დონის პროფესორები ყავს, უგანათლებულესი დოქტორი, არ ვიცი, აი ქართულ საგანმანათლებლო სისტემას ჭირდება, არ ვიცი, ბიძგი ალბათ და სტიმ მული იმის რომ უფრო მეტად მასშტაბლებლები იქნენ დაფასებული. განათლება რა არის, რამდენ წიგს წაიკითხავ და რამდენ ცალობით წიგს არა, რაოდენობაში არა, ხარისხში და იმ წაკითხულის შინაარსის გატარებაში. ამიტომ აქ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის დაფიქსირება განათლებას აზრს. გმადლობთ, გაბატონ მარინა. როგორ გეგმავთ განათლების სისტემის გაუმჯობესებას? განათლების სისტემა ჩვენთვის უცხო სფერო არ არის, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის დიდი ნაწილი არიან პროფესორები, დოქტორები, სკოლის მასწავლებლები, პროფესიული კოლეჯების მასწავლებლები და ჩვენ ეს თემა ჩვენთვის სასიცოცხლოა. ჩვენ შიგნიდან ვიცით რა ხდება, რა ნაკლოვანებებია და რა უნდა გაკეთდეს. პირველ რიგში იმ ადამიანებს, ვინც იქ მუშაობენ, სჭირდებათ თავისუფალი და ღირსეული შრომის შესაძლებლობა. იმიტომ რომ ამ რეფორმებმა, რომლებიც ჩვენ ვატარეთ და ვატარეთ და ვატარეთ წლების განმავლობაში, ვერ მოიტანეს ვერც ხარისხის გაუმჯობესება და ვერც ის, რომ სიტყვაზე კერძო და საჯარო დაწესებულებაში ბავშვებს ჰქონდეთ ერთნაირად ხარისხიანი და ხელმისაწვდომი განათლება. სამწუხაროდ ჩვენ ამ რეფორმებს ვატარებთ ბიუროკრატიულად, ადმინისტრაციულად, ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი წამოვიდეს იმ ადამიანებიდან, ვინც იქ მუშაობს. არა ბიუროკრატიული რეფორმები, არამედ ადამიანური რეფორმები და ეს რეფორმები იყოს ისეთი, რომ მასშტაბებელი იქნება თუ პროფესორი იქნება თუ ის, ვინც მუშაობს ამ სისტემაში, იყოს ორიენტირებული არა მისი თქვა კერძო დაწესებულების ფულის კეთებაზე ან რაღაცა ბიუროკრატიულ რაღაცებზე, არამედ ცოდნაზე, შედეგზე, ბავშვებზე და ეს სისტემა მუშაობდეს გამართულად, თანაბრად ხელმისაწვდომი ხარისხიანი განათლება ყველასთვის. აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ როდისმე სოციალურ სამართლიანობას მივახციოთ ამ სფეროში და ეს სისტემა მეორე რაც უნდა იყოს, უნდა იყოს მიმული ეკონომიკასთან. იმიტომ რომ თუ ეკონომიკა არ მოითხოვს ამ თუ იმ პროფესიას, ამ პროფესიაში თქვენ ვერ მოამზადებთ სპეციალისტებს. აუცილებლად უნდა იმუშაოს იმ ინდუსტრიალიზაციაზე, რომელიც დაგეგმილი გვაქვს ეკონომიკური გეგმის. გმადლობთ. ანა, განათლების სისტემის გასაუმჯობესებლად რა ტიპის სტრატეგია გაქვთ? სიამოვნებით მოგახსენებთ, თუმცა მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით და აქვე გავაკეთოთ ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნო წარდგენა. ანა რეხვიაშვილი, სახალხო მოძრაობა ქრისტიან-დემოკრატები, ჯანმრთელობის დაცვის მინისტრის პოსტზე წარადგენს გიორგი ებრალიძეს. გიორგი, გახლავთ
doktori da Atenis Sauniversiteto Klinikis profesori, იგი გახლავთ უმაღლესი კლასის პროფესიონალი ევროპული განათლებით და მათ შორის შვედეთში და დიდ ბრიტანეთში, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ჯანდაცვის ორგანიზაციებში დიდი სამუშაო გამოცდილებით. რატომ ვამბობ ამას? Ამ წარდგენით ჩვენ ასევე აქცენტს ვაკეთებთ, კერძოდ გვინდა საქართველოს ხელისუფლებამ გააქტიუროს ეს ხაზი და აი ბესომ აღნიშნა სწორედ, რომ საქართველოში მოიწვიოს უკან ჩვენი პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც წასულები არიან ამ ქვეყნიდან და მათ შეუქმნას ღირსეული პირობები, რომ დაბრუნდნენ ისინი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ძალიან სჭირდება ისინი და დასჭირდება წარმატებული მომავლისთვის. აქვე მოგახსენეთ, რომ ჩვენს განათლების პროგრამებს ხელმძღვანელობს ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პრაქტიკოსი პედაგოგი ბელა გზირიშვილი, რომელიც სხვათაშორის ხვალ საქართველოს რადიოშია მიწვეული და იგი ძალიან საინტერესოდ ისაუბრებს განათლების საკითხებზე, თუმცა მე მინდა ამ მცირე დროში მაინც შევეხო პრობლემას, რომელიც არის განათლების სისტემაში უმუშევრობის. კერძოდ, რამდენად არიან დასაქმებულები საქართველოში უნივერსიტეტების კურსდამთავრებულები და რამდენს ჩვენ სპეციალისტებს ასაქმებენ მაგალითად სხვადასხვა სამინისტროები ან ორგანიზაციები. ჩვენ გავაკეთეთ ამის კვლევა და სავალალო შედეგია, მინდა გითხრათ. ასევე კვლევა გავაკეთეთ იმაზე, რამდენად ბრუნდებიან უკან ჩვენი უცხოეთში წასული სტუდენტები და აქაც ძალიან სავალალო შედეგი გვაქვს. დამეთანხმებით, ეს არის ზოგად ეროვნული პრობლემა, რომელსაც ყველამ ერთად და ერთობლივად უნდა მოვუარით. მადლობთ. ბატონ თორნიკე, რა ტიპის სტრატეგია გაქვთ განათლების სისტემის მიმართულებით? ორი წუთი გაქვთ გისმენთ. მადლობა საინტერესო კითხვისთვის. ლელოს მარშალის გეგმაში აღნიშნული საკითხი საკმაოდ ცვლად არის წარმოდგენილი და შევეცდები მოგახსენოთ. პირველი, რაც ჩვენ გვსურს განათლებასთან მიმართებაში გითხრათ, არის ის, რომ ქართული განათლება უნდა უდრიდეს ევროპულ განათლებას. თუმცა აქამდე ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გზა სამწუხაროდ გასავლელი. პირველი, რაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, ეს არის სკოლების დეპოლიტიზირება. მაგალითად, დღეს და გუშინ ჩვენ შევიტყვე ძალიან სახიფათო ფაქტი, კიდევ ერთი ფაქტი, როდესაც რამდენიმე დირექტორი მაგალითად თავის პოლიტიკური შეხედულების გამო გაათავისუფლეს სამსახურებიდან, ასევე ერთ-ერთი მათგანი საკმაოდ ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა კი აქვს დღეს და ჩვენ მსგავსი ფაქტები წარსულშიც ვიცით და სამწუხაროა, რომ ესეთ ფაქტები არ გამოძიებულა და სწორედ ამან წაახალისა დღეს სკოლის დირექტორებზე ახალი ძალადობის ფაქტები. გარდა ამისა, ლელოს მარშალის გეგმაში არის ერთ ძალიან საინტერესო მიმართულება, როდესაც ჩვენ რაჭალე ჩხუმზე ვსაუბრობთ, როგორც საერთაშორისო საზაფხულო სკოლების ცენტრი უნდა ჩამოყალიბდეს იქ და ეს არის შვეიცარიული მოდელი და ბუნებრივი და კლიმატური მდგომარეობა არის ძალიან კარგი და საინტერესო აი ამ ასე ვთქვათ გეგმის განსახორციელება და მიგვაჩნია, რომ ეს იქნება ძალიან კარგი ნაბიჯი და წინ გადადგმული. კიდევ ერთი საკითხი, რაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ განათლებას საუბრის დროს, ეს არის, რომ შევქმნათ უსაფრთხო გარემო სკოლებში და ჩვენ ვხედავთ წლების განმავლობაში, რომ სკოლებში ადგილი აქვს ძალადობას და სახელმწიფო პრაქტიკულად ვერაფერს ვერ აკეთებს მოზარდებს შორის ძალადობის შესამცირებლად ან აღმოსაფრთხოელად. გარდა ამისა, ჩვენ აქვს მთელი რიგი პროგრამები იგივე უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით და მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო მხრიდან წახალისებული უნდა იყოს სამეცნიერო საქმიანობა. სწორედ ამიტომ მარშალის გეგმაში ჩვენ გვაქვს გაწერილი, რომ სადოქტორო პროგრამები უნდა იყოს სრულად უფასო. გარდა ამისა, ჩვენ გვსურს, რომ სკოლამ და თავის კურიკულუმმა განიცადოს სერიოზული მოდიფიცირება. სამწუხარო თანამედროვე სკოლის კონცეფცია ვერ გვაძლევს და ვერ ზდის ისეთ ახალგაზრდას, რომელიც საჭირო რასაც მოითხოვს ბაზარი და მიგვაჩნია, რომ ამ კუთხით აუცილებელია ცვლილებები და უნდა გმადლობთ. ბატონ თამას, განათლების მიმართულებით როგორია თქვენი პრიორიტეტული საკითხები და ნაწილი? პირველი, უნდა მოხდეს განათლების დონის ამაღლება. რაც პირველ რიგში ესახება უფრო დაწყებით და პირველ კლასებს, მეხუთე, მეექვსემდე, სადაც არ ხდება, როგორც მოვარ ინფორმირებული, შეფასება და ხშირ შემთხვევაში უკვე სადღაც მეხუთე, მეექვსე კლასის შემდეგ ძალიან დაბალი დონით წარსდგებიან უკვე მოსწავლეები და მათ უკვე უჭირთ მაღალ კლასებში უკვე შესაბამისი ცოდნის მიღება. Ну, ფაქტიურად საბავშვო ბაღებიდან რაც მოდიან, თითქმის იგივე საგრძელებენ უკვე დაწყებით კლასებში. ამიტომ საჭიროა აქ შეფასების კრიტერიუმების უკვე შემოღება და უნდა გაუტოლდეს საჯარო სკოლებში, ასე ვთქვათ, მოთხოვნები, ასე კერძო სკოლების მოთხოვნებს და როგორც ჩემთვის ცნობილია, იქაც არ არის არც ისე მაღალი დონე, უბრალოდ ამასთან შედარებით არის იქაც უკეთესი. განათლების სამინისტრო დაკავებულია ძირითადად ალბათ უფრო იმ მეთოდოლოგიით უნდა იყოს დაკავებული,
შესაბამისი სახელმძღვანელოების გამოცემით და ასე შემდეგ ამ დროს ის გადასულია ინფრასტრუქტურის თავის ხელში აქ აღებული ინფრასტრუქტურის სამუშაოები ორი წელია მაგალითად ჩემთან ვერ დაუმთავრებიათ მილენიუმის პროგრამით 13 სკოლა მივაქციეთ რომ ჩავასწრებიეთ არც ეშვებიან იმას არსებობს სამხელა ინფრასტრუქტურის სამინისტრო რომელიც მეტი საქმე არ აქვს და საკმაოდ კარგად არიან ისინი ამ საქმეში გარკვეულები და თუ ინფრასტრუქტურის სამინისტრო უნდა სხვა დარგებს რა არის ახლა ისეთი სკოლების ან რა გასარემონტებელია ისეთი რომ მათ ვერ მოუარო აი ეს არ უნდა გამონთავისუფლდეს ეს იმ ზედმეტი ასე ვთქვათ იმ დატვირთვებისგან რომელიც მაინც და მაინც არ უნდა იყოს მე მგონი პრიორიტეტი მათთვის ასევე შეიქმნა ძალიან დიდი მონსტრია კულტურა განათლება სპორტი და ერთად აღებული ცოტა უჭირს ამ ყველაფრის მოვლა და აი ეს ამ ხრივაც ალბათ საჭიროა გარკვეული სტრუქტურული ცვლილება გმადლობთ ბატონო ბეჟან როგორ გეგმავთ განათლების სისტემის გაუმჯობესებას რა თქმა უნდა მაგას ვერ განვახორციელებ გამომდინარე იქიდან რომ განათლების მინისტრი და მართველი პარტია სხვა იქნება მაგრამ ჩემ ხედვას მოგახსენებთ განათლების რეფორმებთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ რომ ეს პირდაპირ მიბმული არის ეკონომიკასთან და დღეს სახელმწიფო უამრავ ახალგაზრდას ატყუებს მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ ვინაიდან ის ადამიანები რომლებიც სწავლობენ რა ვიცი ათეულობით და ასეულობით ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში ფაქტიურად სახელმწიფოს მიერ იმ ვითარების მიერ იმ სოციალურ პოლიტიკური ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე რაც დღეს ქვეყანაში არის მოტყულებული რჩებიან ვინაიდან 95-98% ამ კურსდამთავრებულების თავისი სპეციალობის მიხედვით არ მუშაობენ სახელმწიფომ უნდა აიღოს პასუხისგებლობა იმაზე რომ საქართველოში კურსდამთავრებულს ექნება სამსახური რო ამ ბავშვ ეს ბავშვები უნდა გადიოდნენ სტაჟირებას და ეკონომიკა უნდა უკვეთავდეს განათლებას თუ რა სპეციალისტები რა დარგის სპეციალისტები არის საჭირო გამომდინარე იმ ეკონომიკური განვითარების კონცეფციიდან რომელიც სახელმწიფოს გააჩნია სხვადასხვა დარგების მიმართულებით. აი, რამდენი იურისტი ყავს დღეს საქართველოს ალბათ ვერ დავითვლით, რამდენი ექიმი ყავს, მაგრამ რამდენი არის მათ შორის კვალიფიციური ალბათ ამაზე პასუხის გაცემა გაგვიჭირდება. ამიტომ მე ვფიქრობ ეს არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა, სახელმწიფო მე ვფიქრობ რომ ამდენი უნივერსიტეტები საქართველოში საწირო არ არის, უნდა შემცირდეს ეს უნივერსიტეტები და უბრალოდ იმდენი სტუდენტი და იმდენი კურსდამთავრებული უნდა იყოს, რამდენიც ჭირდება დღეს საქართველოს და მის ეკონომიკას. კიდე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ, რა აი ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან საქართველოში კურსდამთავრებულები, ვინაიდან პრიორიტეტი ენიჭება უცხოეთში კურსდამთავრებულებს და ეს ადამიანები ის ახალგაზრდები, რომლებიც საქართველოში ამთავრებენ გმადლობთ. თქვენი ხმა აღარ ისმის ბატონო ბეჟან, როდესაც წამზომი გაჩერდება. ძალიან დიდი მადლობა განათლების სისტემის მიმართულებით თქვენს ხედვებზე ვისაუბრეთ და ერთ-ერთი ძალიან საკმაოდ მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხი ეს არის უკვე საგარეო პოლიტიკა. ამ რაუნდში ჩემი შეკითხვები სწორედ საგარეო პოლიტიკას შეეხება. მაინტერესებს როგორ იქნება თქვენი საგარეო და სამეზობლო პოლიტიკა და რა თქვათ უპირატესობა აქვს თქვენს ხედვას ამ მიმართულებით. ქალ ბატონო მარინა, თქვენგან უნდა დავიწყოთ. გისმენთ. ორი წუთი გაქვთ, ისევ პასუხისთვის. მადლობა. ჩვენ ზოგადი ღირებულებებით რომ დავიწყოთ და არა კონკრეტული პოლიტიკით. ჩვენ ვართ სოციალ-დემოკრატები. სოციალ-დემოკრატია თუ სადმე არსებობს, ეს არის ევროპა და ალბათ სხვაგან არსად. გარდა ამისა ჩვენ მიგვაჩნია რომ გვინდა თუ არ გვინდა და ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ ჩვენი კულტურული ღირებულებრივი ორიენტაცია არის ევროპა. მაგრამ ეს არის ზოგადი ღირებულებრივი ორიენტაცია და კონკრეტულად საგარეო პოლიტიკაზე რომ ვილაპარაკოთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის რაც თქვი დასაწყისში რომ სოფლიო იცვლება. აბსოლუტურად სხვა რეალობაში ვცხოვრობ დღეს ვიდრე ვთქვათ 30 წლის წინ და ეს ვითარება კიდე და კიდე სხვა კონტურებს იღებს, რაც შეეხება გლობალურ პოლიტიკასაც, რაც შეეხება კოვიდის მიერ გავლენას მსოფლიოზე და მსოფლიო ეკონომიკაზე. ჩვენ სამეზობლოში მიდის ძალიან სისხლისღვრელი ომი და აქაც ძალთა ბალანსი შეიძლება ძალიან სერიოზულად შეიცვალოს და ეს ახალი მსოფლიო წესრიგი დაკავშირებულია მაღალ რისკებთან და მაღალ საფრთხეებთან პატარა ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო.
ამიტომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა პირველ რიგში იქნება ჩვენი პოზიცია იქნება, რომ ჩვენ უნდა გავახორციელოთ ამ ცვალებად მსოფლიოში მაქსიმალურად გაწონასწორებული, გათვლილი და რისკებისგან დაცლილი პოლიტიკა, იმიტომ რომ პატარა ქვეყნისთვის მაღალი რისკები ეს არის ძალიან დიდი საფრთხე. ჩვენ ვიცვლებით, სოფლიო იცვლება და ჩვენ გჭირდება ძალიან გონიერი და ძალიან გაწონასწორებული მთავრობა, რომელიც არ დაუშვებს შეცდომებს პირველ რიგში. მადლობთ. მადლობთ. ანა, როგორი იქნება თქვენი საგარეო და სამეზობლო პოლიტიკა? გისმენთ. მაგახსენებთ სიამოვნებით. ჩვენ ვართ პროდასავლური პოლიტიკური ძალა, მაგრამ მე აქ მინდა აქცენტი გავაკეთო საქართველოს ევროპულ მომავალზე, საქართველოს ევროპეიზაციის პოლიტიკის გაძლიერებაზე. საქართველო უნდა იყოს ევროპული მულტიეთნიკური სახელმწიფო. და სწორედ ამ საგარეო პოლიტიკის ჭრილში, სამეზობლო და რეგიონალური პოლიტიკის ჭრილში მინდა გაგაცნოთ ჩვენი კიდევ ერთი ინიციატივა, რომელსაც რაც არის საქართველოს დედაქალაქი გახდეს მშვიდობის ქალაქი. ამ ინიციატივას მთელი თავისი განხორციელების მექანიზმებით და ძალიან უაღრესად საინტერესო იდეებით ჩვენ და დეტალებით გადავცემთ ახალ პარლამენტს და მთავრობას განსახორციელებლად, ასევე წარვადგენთ ბრიუსელში, ვაშინგტონში და სხვა პოლიტიკურ დედაქალაქებში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ინიციატივა, რასაც ძალიან ბევრი კარგი აქცენტი აქვს და საყურადღებო, კერძოდ საქართველო და მისი დედაქალაქი, მისი პრესტიჟი, მისი გავლენა, ნდობა და რაც მთავარია, უნიკალური საერთაშორისო ფუნქცია კვლავ მისცემს შესაძლებლობას ქვეყანა გახდეს რეგიონის ლიდერი ქვეყანა. ასევე თბილისის სამშვიდობო ქალაქად გამოცხადების შემდეგ ქვეყანაში, საქართველოში გადმოვა ნაწილი სამშვიდობო ორგანიზაციებისა. ეს მისცემს ჩვენს ქვეყანას შესაძლებლობას იმის, ამ ვიყოთ უფრო უსაფრთხოდ, ანუ ქვეყანა აირიდებს სამხედრო პროვოკაციებს და კონფლიქტებს. ეს ნიშნავს ქვეყნის უსაფრთხოებას და სტაბილურ განვითარებას. თბილისი იქნება სამხრეთ კავკასიის, ახლო აღმოსავლეთისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონის ქვეყნებისათვის დაუშვათ დიალოგებისა და კონსენსუსების ადგილი. რა თქმა უნდა, კიდევ სხვა ბევრს იკეთეს ნიშნავს ეს ყველაფერი და მინდა ხაზი გავუსვა კიდევ რამოდენიმე საკითხს. თბილისი და საქართველო არის სამხრეთ კავკასიის რეგიონის ნაწილი და ჩვენ ვხედავთ რა მდგომარეობაა ახლა ჩვენ სამეზობლოში. გმადლობთ. დრო ამოიწურა. ბატონ თორნიკე, რა უპირატესობა აქვს თქვენს ხედვას საგარეო პოლიტიკის მიმართულებით? გისმენთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში მეც მინდა ვისაუბრო იმ საკითხზე, რა მდგომარეობაზე, რაც ამ დღეს მდგომარეობთ, არის სამხრეთ კავკასიაში და არის მწვავე კონფლიქტი ჩვენს ორ მეზობელ ქვეყანას შორის და ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს ერთადერთი რა პოზიციაც შეიძლება ჰქონდეს, ეს არის, რომ შეწყდეს ცეცხლი, მოუწოდოთ ხარეებს და რა თქმა უნდა მშვიდობიანად გადაწყდეს ყველა კონფლიქტი, რაც ჩვენ სამეზობლოში იქნება. ამ მიმართულებით ჩვენ უნდა ჰქონდეს მხოლოდ ეს მოსაზრება და ამას უნდა ვამბობდეთ. ამის საპირისპიროდ დღევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა და გადადგა ძალიან ძიმე ნაბიჯი, როდესაც არარსებული ბრალდები დააკავა ორი ადამიანი მხოლოდ იმიტომ, რომ პოლიტიკური ქულები მათ მოეპოვებინათ. ეს არის ძალიან სახიფათო თამაში, რაც დაიწყო საქართველოს ხელისუფლებამ სამწუხაროდ. რაც შეეხება ზოგადად საგარეო პოლიტიკას, რა თქმა უნდა, ლელო არის პროდასალური ძალა და ჩვენ განუხრელად ვთვლით, რომ ერთადერთი გზა საქართველოს განვითარებისთვის არის ის, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ ევროპულ ოჯახს და ასევე გავხდეთ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. თუმცა ეს არ უნდა იყოს მხოლოდ დეკლარირებული სიტყვები, ისე როგორც ბოლო 8 წლის განმავლობაში ამას ვხედავთ. გამდინარე იქიდან, რომ ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციისათვის ჩვენ გვჭირდება გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. მაგალითად, ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, დოკუმენტი, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, ვთქვათ, ევროპასთან დაახლოების კუთხით რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ. ეს არის ევროასოცირების დოკუმენტი და რამდენიმე პუნქტია იქ მნიშვნელოვანი, რომელსაც არც ერთ ნაწილში არ ვასწრებთ. მაგალითად, ევროპასთან ინტეგრაციისთვის ჩვენ გვჭირდება, რომ შევქმნათ საქართველოში ძლიერი სასამართლო ხელისუფლება. თუმცა ამ მიმართულებით წლების განმავლობაში ვხედავთ, რომ კლანის სიძლიერე სასამართლოში ძლიერდება, ნაცვლად იმისა, რომ დამოუკიდებელი მოსამართლეები აგვერჩია და დავლოდებოდი თუნდაც რეკომენდაციებს, რომელიც უნდა მოსულიყო ვენეციის კომისიიდან. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კლანი გაგვეძლიერებია და 14 მოსამართლე აბსოლუტურად გაუმჭირვალე პროცედურებით ავირჩიეთ, რასაც მოყვა როგორც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკისგან უარყოფითი გამოხმაურება, ასევე ევროკავშირი. სანამ მსგავს არასწორ ნაბიჯებს გადავდგავთ, ჩვენ დავშორდებით ევროპას და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს და ჩვენ უნდა ვიაროთ პირიქით მათ. გმადლობთ. ბატონ თამას, როგორი იქნება თქვენი საგარეო და სამეზობლო პოლიტიკა?
მიუხედავად იმისა, რომ უმეტესობას პოლიტიკური ძალების თავის თავარ მიზნად მიაჩნიათ ამა თუ იმ ბლოკში გაწევრიანება და ყველა დანარჩენი არის ამის მიღწევის საშუალება, ჩვენ საკითხს ვაყენებთ ცოტა განსხვავებულად. ჩვენი მთავარი მიზანია ერთიანი და ძლიერი საქართველო. Და ყველაფერი დანარჩენი ამა თუ იმ ქვეყანასთან ურთიერთობა, ამა თუ იმ ბლოკთან თუ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობა არის ამ მიზნის მიღწევის საშუალება. ასე განვიხილავთ ჩვენ ყოველივე ამას. ხო, ეს ერთი რაც შეეხება. მეორე, ქალბატონ ნანასვე თანხვები მასში, რომ საქართველო არ უნდა იყოს დაპირისპირების ცენტრი, ეპიცენტრი. სამწუხაროდ ზოგიერთები, სახელმწიფოები გვიბიძგებენ ხოლმე კიდევაც და მე მქონდა ამის ის ახლა განვაცხობ ამას პირველი პირებიდან სხვათა შორის, რომელიც გვიბიძგებდნენ, რომ აზრი არ აქვს არც რუსეთთან ლაპარაკს, არც იმასთან, შეგაიარაღებთ, მოგამზადებთ და დანარჩენი ისა და როცა დავსვი საკითხი კი, მაგრამ ჩვენ მოვერევით რუსეთს. არა, მაგრამ სერიოზულ ზიანს მიაყენებთ. აი ამ კუთხით ასეთი მიდგომით ახლა ამას მე ვიძახი სხვისგან მოყოლის არ ვამბობ. ამიტომაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვა. მარადეული არც მეგობრები არიან, ამით უმეტეს სახელმწიფოები, სახელმწიფოებში მთავრობები იცვლებიან, მთავრობის ცვლილება ხშირად კურსი ცვლილებას იწვევს რადიკალურად ამა თუ იმ ქვეყნის და ჩვენ ვერ ჩავწერთ კონსტიტუციაში, რომ ეს ქვეყანა ჩვენი მარადეული მეგობარია, მეორე მარადეული მტერი. დღეს რომელიც არის მეგობარი, ხვალ შეიძლება გახდეს მტერი და პირიქით. ახედა გამომდინარე, ჩვენი მეგობარი და მიზანი არის ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვა. დანარჩენი ყველაფერი არის ამის მიღწევის საშუალება. გმადლობთ. ბატონო ბეჟან, საგარეო და სამეზობლო პოლიტიკის მიმართულებით თქვენი ხედვა როგორია, გისმენთ? ნებისმიერი ქვეყანა უნდა გამოდიოდეს თავისი ეროვნული ინტერესებიდან და საქართველოში ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის ოცნება არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ამიტომ საწყისი ეს უნდა იყოს, როდესაც ჩვენ განსაზღვრავთ ჩვენს ურთიერთობებს სხვა ქვეყნებთან, მე ვეთანხმებით ამას, როდესაც ის საუბრობს, რომ მუდმივი არავინ არ არის, არც მეგობრები არიან. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია არის დასავლური ორიენტაციის, ჩვენ მხარს უჭერთ ევროატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებას, ევროკავშირში გაწევრიანებას, მაგრამ ჩვენმა დიპლომატიამ უფრო წარმატებით უნდა იმუშაოს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს აწუხებს. ეს არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და როდესაც წარმატებული არ არის სახელმწიფოს მუშაობა ამ მიმართულებით, მაშინ ბუნებრივია სხვა ძალები, რომლებსაც სხვა ორიენტაცია გააჩნიათ ქვეყანაში საგარეო კუთხით, უფრო ძლიერდებიან და ლოგიკას მოკლებული არ არის მათი, ვთქვათ, განცხადებები და პოზიციები ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემი და ჩვენი ორგანიზაციის მთავარი პრიორიტეტი გახლავთ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ჩვენი დამოკიდებულება საგარეო კურსთან დაკავშირებით პირდაპირ იქნება გამომდინარე იმ ვითარებიდან ქვეყნის შიგნით, თუ საიდან მეც სარგებელს ნახავს საქართველო ამ პრობლემის გადასაჭრელად. მადლობთ. მადლობთ. ბატონო ბესო, საგარეო პოლიტიკის მიმართულებით როგორია თქვენი? მადლობთ ამ კითხვისთვის. მე ერთ რამეს ვიტყვი და ალბათ დამეთანხმება ბევრი თქვენგანი. საქართველოს საგარეო პოლიტიკას რამდენადაც დაუჯერებელი არ უნდა იყოს, არ ქმნის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და ინს ინსტიტუტები, რომლებიც ჩვენ გვაქვს. საქართველოს საგარეო პოლიტიკას ქმნის ქართული ეკონომიკის ხერხემალი ჩვენი ბატონი ემიგრანტები ნებისმიერ ქვეყანაში, რომლებშიც ისინი არიან. ემიგრაცია არის ზუსტად საქართველოს საგარეო ურთიერთობების და ყველაფრის დამლაგებელი და მომხრე. გასაცვამბობ ახლა, თუ ცოტას დაუფიქრდებით, მიხვდებით, რომ ეს ასია. ჩვენ საგარეო საქმეს ქმნიან, სახეს ქმნიან ეს ადამიანები, ქართველი ემიგრანტები. სათითაოდ ყველა ქვეყნის ქართველ ემიგრანტს ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რაც აქამდე ჩვენთვის გაგიკეთებიათ აქ ამ ქვეყანაში დარჩენილებისთვის. მადლობთ ამისთვის. რაც შეეხება შიდა პოლიტიკას, სამეზობლო პოლიტიკას გეტყვით. ამ შემთხვევაში ვიქნები სუბიექტური და ვისაუბრებ როგორც აფხაზეთის ომის ვეტერანი. მე არც ბლოკები მინახავს და არც აგურები ვიღაცები, მე მქონდა ჩემი მეგობრების იმედი მხოლოდ, ჩემი თანამებრძოლების იმედი და იმ ბიჭების იმედი, ვინც ჩემს გვერდით იბრძოდა აფხაზეთის ომიდან დაწყებული
აგერ რუსეთ საქართველოს უახლოეს ომით დამთავრებულ. თუ ვინმე გონია რომ 1993 წლის 27 სექტემბერს დამთავრდა ომი, ან 2008 წლის 12 აგვისტოს ძალიან ცდება. ეს ომი გრძელდება, ჩვენ იმყოფებით საომარ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა ვართ, ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში თავიდან რითაც დავიწყე, იქით დავამთავრებ. ჩვენ ვიქნებით საგარეო პოლიტიკაში და სამეზობლო პოლიტიკაში ძლიერი მხოლოდ ერთმანეთით. Და როგორც მებრძოლი მებრძოლს მოგიწოდებთ ისე. Ძალიან მიხარია რომ უამრავი პარტია გვაქვს, უამრავი პათოსი გვაქვს ისეთი და მიხარია რომ ასე ყველას გვინდა ჩვენი ქვეყნის გადარჩენა, მაგრამ ეს არ ხდება ესე სიტყვებით და რაღაცებით. ამისთვის საჭირო გვერდი დგომა რეალურად, რეალურ ბრძოლაში, ბლოკების და აგურების გარეშე. რა თქმა უნდა, ევროპული მომავალი ჩვენია და ჩვენი დაწყება. Გმადლობთ. Მორიგი რაუნდის დრო დგება. ამჯერად უკვე თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ შეკითხვით თქვენს ოპონენტებს. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ 30 წამი გაქვთ შეკითხვის დასმისთვის, რაც შეეხება პასუხს, გაქვთ 1 წუთი. ამჯერად რიგითობის მიხედვით ანას დრო დგება. ანა რეხვიაშვილი, სახალხო მოძრაობა ქრისტიან დემოკრატები, ნომერი 54, ანა გისმენთ. გულწრფელად გითხრათ, მე კოლეგებთან კითხვები არ მაქვს, მხოლოდ წარმატებებს უსურვებ თითოეულ მათგანს. კითხვები ვისთანაც მაქვს სტუდიაში არ იმყოფებიან სამწუხაროდ, ამიტომ არ იქნება მართებული ეს კითხვა დავსვა. ნება თქვენია. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ შეგეძლიათ უკი შეკითხვა არ იქნებათ ოპონენტებთან სტუდიაში მყოფებისთაგან. ცხადია, შეგეძლიათ უარი თქვათ ამ საშუალების გამოყენებაზე. ლეილო მამკახაზერაძე, ნომერია 56, თორნიკე ართმელაძე. თორნიკე, გისმენთ. დიახ, ხმეც 50 წუთს გამოვიყენებ ისე მიმართვისთვის. ჩვენ უნდა შევცვალოთ ერთი რამ და ისწაც მოვიდა ლეილო, როგორც ახალი ზალა, ახალი იმედი. ჩვენ ლოზუნგებიდან უნდა გამოვიდე და უნდა შევქნათ, უნდა გქონდეს გეგმა თუ რითი უნდა განვითარდეს. სწორედ ამიტომ ლეილომ წარმოადგინა მარშალის გეგმა და წარმოადგინა გუნდი, რომელიც აი გეგმას განახორციელებს. მსგავსი მიდგომა გვჭირდება ჩვენ ყველა სფეროში და მხოლოდ ამ შემთხვევაში ვიქნებით წარმატებულები. ეს არის ერთადერთი გზა, რაც შეგვიძლია. Გმადლობთ. მიმართვისთვის კიდევ გეკნებათ ბოლოს უკვე 1 წუთი. თამაზ მეჭიაური, ერთიანი საქართველოსთვის, ნომერი 7. ბატონ თამაზ. ასე მე არ მაქვს ამ სტუდიაში წარმოდგენილ კოლეგებთან შეკითხვა, უბრალოდ მე მინდა ისე მოუწოდო ჩვენ სამომრჩეველს, ნუ დარჩებიან სახლში და ვინც გამოვა კიდე, ნუ მისცემს მაიზამაიც გაურკვეველ ერთმანეთის ჯინაზე. ნაცების და კოცების ერთმანეთის ჯინაზე ნუ მიცემს ან ერთ ან მეორეს ხმას, იმიტომ რომ ეს ხმა მათივე წინააღმდეგ მიმართული იქნება ფაქტიკად. მადლობთ. ბეჟან გუნევა, ქართული არჩევანი ნომერი 14. ბატონო, მეც იგივე დამოკიდებულება აქვს რაც ჩვენს კოლეგებს, მაგრამ აი გულწრფელად ყოველგვარი ნიშნის მოგების გარეშე მინდა ლელოს მაინც ერთი შეკითხვა, რამოდენიმე შეკითხვა დაუსვა. მართლა მაინტერესებს. არა, ერთი? ერთი შეკითხვის დასმის საშუალება გაქვს. მაშინ ერთ შეკითხვაში რამოდენიმე ის უნდა ჩავტიო რა. თქვა და ანუ შემცირდეს უნდა თუ არა საქართველოს რეფინანსირების განაკვეთი. დაიწოს თუ არა საბანკო პროცენტებმა ქვეყანაში. უნდა იყოს თუ არა საპენსიო კრედიტი დაახლოებით 34%. და იყოს თუ არა უნდა გამოქონდეთ თუ არა უფლება ბანკებს გამოსახლების იპოთეკური კრედიტის. გმადლობთ. დროს. გასაუბრეთ ახლა. საბანკო სესხებთან დაკავშირებით ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რისგან შედგება სესხი. სესხი შედგება ერთ-ერთი კომპონენტი არის სწორედ რეფინანსირების განაკვეთი და უნდა ვთქვათ ბოლო 8 წლის განმავლობაში რა მოხდა. 2012 წელს რეფინანსირების განაკვეთი იყო 4.5%, დღესდგომარეობით არის 8% და რამდენიმე ცოტა ხნის წინ იყო 8.5%. ბანკების წილი რეალურად არის ძალიან მცირე პროცენტის დადგენაში და ძირითადად ეს მომსახურების, რაც ეფექტურ საპროცენტო განაკვეთს შეადგენს, არის ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი. რაც შეეხება გჭირდება ჩვენ ზოგადად ამ სფეროში, გჭირდება სწორი მიმართულება. ბანკების მთავარი ფუნქცია არის ის, რომ ადამიანების დანაზოგები მართონ და არა ის, რომ თქვათ იყოს გარკვეული სექტორების თქვათ დამაკრედიტებელი, რასაც ხედავდით წლების განმავლობაში და რაც არის არასწორი მიდგომა. გარდა ამისა, ხშირად ჩვენ ვხედავთ პოპულისტურ დამოკიდებულებას, მაგრამ რეალურად ბანკები არიან ის სტრუქტურები, რომლებსაც შექმნეს ეკონომიკა ამ ქვეყანაში და ერთადერთი წარმატებული სექტორია საქართველოში სწორედ საბანკო სისტემა, რომელმაც მოახერხა რომ გარკვეულ სახს ინვესტიციები მოეზიდა ქვეყანაში. გმადლობთ. ბატონო ბესო. არა. დრო ამოიწურა სამწუხაროდ ბატონო ბესო. ბატონო ბესო, ქართული ფესვები ნომერი 28, ბესო ჩუბინიძე, გისმენთ უკი გაქვთ სურვილი რომ მიმართოთ შეკითხვა თქვენს ოპონენტებს, გაქვთ 30 წამი. ოპონენტებს ნაკლებად ალბათ სამი უშვენიერეს ქალბატონიზის აქ დარბაში სტუდიაში ცალცაკე მოგესალმებით სამიოს და ერთი ესეთი კითხვა მაქვს ქალბატონასთან დავიჭირე, ძალიან საინტერესო წინადადება თბილისის მშვიდობის დედაქალაქი.
ძალიან მომეწონა ეს აზრი და მე როგორც მეომარი კაცი, ესე იგი მშვიდობის ყველაზე მეტად დამფასებელი, მაქვს ასეთი კითხვა. როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს პრაქტიკულად მშვიდობის დედაქალაქად გადაქცევა და ქართული ფესვები თქვენ მხარს დაგიჭერთ ამ საქმის განხილვაში პარლამენტში? ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის. ეს არის აბსოლუტურად რეალისტური, რადგან ჩვენ ძალიან ბევრი ვიკვლიეთ ამის შესახებ. რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი საერთაშორისო პროცედურები და ეს არის ერთი, რომ ჩვენ ვართ ინიციატორები ამისი, მაგრამ ამ შემთხვევაში სახელმწიფო იღებს თავის თავზე ამ რეგულაციების შესრულებას. თუმცა ძალიან ბევრს ნიშნავს ისიც, რომ თქვენი მხარდაჭერით ასევე ჩვენ გავაჟღერებთ ყველგან საერთაშორისო დონეზე ამ რეკომენდაციას და ინიციატივას და დარწმუნებული ვარ, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან დიდი შენაძენი, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან დიდი პრესტიჟი და ნდობა, ამიტომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, მე იმედი მაქვს ახალი მთავრობის, რომ ეს რეგულაციები გავიაროთ, ეს საერთაშორისო პროცედურები გავიაროთ და ჩვენი დედაქალაქი, საქართველოს დედაქალაქი გახდეს მშვიდობის ქალაქი. არსებობს ასეთი საერთაშორისო ასოციაციები, არსებობს და ქალაქებიც არსებობს, მაგალითად ჰააგა. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა გია ჟორჟორიანი, სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისთვის ნომერი 46 წარმომადგენელი ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი. ქალბატონ მარინა, შეგეძლიათ? მე დავსვამ ყველა პარტიასთან შეკითხვას, გჩუქნით თითო-თითო წუთს. ჩვენ პარლამენტში ვაპირებთ. ყველა პარტიასთან ვერ დასვამ შეკითხვას, ქალბატონ მარინა, არ შეიძლება ერთი კონკრეტული სუბიექტი უნდა შეერჩიოთ და ერთი შეკითხვა შეგიძლიათ დავსვათ. კარგით. მე მინდოდა ყველასთან დამესვა. პარლამენტში ჩვენ ვაპირებთ საგადასახადო ინიციატივის წამოყენებას, რომლითაც ყველაზე მდიდართა 3-4% გადაიხდის მეც, ვიდრე იხდიან დღეს, 90% გადაიხდის ნაკლებს, ხოლო შეგროვილი თანხები, რომლებიც დათვლილი გვაქვს და საკმაოდ ბევრი გროვდება, მოხმარდება მრეწველობის განვითარებას, სოფელს და განათლების გაუმჯობესებას. დაგვიჭერთ თუ არა მხარს ამ ინიციატივაში. პროგრესულ გადასახადებს გულისხმობთ? კი ბატონო. მადლობა, საინტერესო კითხვაა. პროგრესული გადასახადს არსებობ ან არ არსებობ ქვეყანაში, ეს არის თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, გემოვნების საკითხი და ამასთან დაკავშირებით რაიმე მზა პროდუქტი ეკონომისტებს ჯერჯერობით არ აქვთ და ვერ წვეთება. რაც შეეხება ჩვენს მიდგომას, მოდი გადავხედოთ მსოფლიო მაგალითებს, თუ რა მოხდა, როდესაც პროგრესული გადასახადები მივიღეთ. პირველი, ჩვენ საქართველოში ეგრეთ წოდებული დიდართა ფენა პრაქტიკულად არ აკვავს და ერთეული ადამიანები შეიძლება იყვნენ, ვისაც ეს გადასახადები შეიძლება დაეკისროს. გარდა ამისა, პროგრესული გადასახადი, როგორც წესი, მიემართება სწორედ საშემოსავლო გადასახადს. საქართველოში ძალიან ცოტა ადამიანია ისეთი, რომელიც ხელფასიდან იღებს, ვთქვათ, რამდენიმე მილიონ შემოსავალს. შესაბამისად, ეს მიდგომა მიმაჩნია, რომ არ იქნება, ასე ვთქვათ, პროდუქტიული და ვერანაირად იმ ხელა შემოსავალს ვერ მივიღებს საქართველოს ბიუჯეტში, რომ ან განათლება დაუფინანსოს, ან რაიმე სხვა მნიშვნელოვანი სფერო დაუფინანსოს. შესაბამისად, მიმაჩნია, რომ ამას არ იქნება არავითარი შედეგი. მადლობთ. ქალბატონო ბუდე ბატონებო, ვიდრე შემეჯამებელ მიმართვების რაუნდზე გადავალთ, ჩემი ბოლო შეკითხვა დებატებში ამის დრო დგება. თქვენი საუბრეთ უკვე სხვადასხვა პრიორიტეტებზე ცხადი, იმისთვის რომ თქვენი ხედვები უკვე პრაქტიკაში გადაიტანოთ, ბუნებრივია საჭიროა რომ მოხვდეთ საკანონმდებლო ორგანოში და პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში არსებული პოლიტიკური ძალებიდან საინტერესოა ვისთან ითანამშრომლებთ, ვისთან მიგაჩნიათ დასაშვებად თანამშრომლობა და ვისთან გამორიცხავთ კატეგორიულად. ამ რაუნდს ვიწყებთ ბატონი თამაზ მეჭიაურით. ბატონი თამაზ, გისმენთ? მე არ გამოურიცხავ არავისთან თემატურ თანამშრომლობას, თუ იქნება ამა მე შეიძლება საერთოდ არც უმრავლესობაში შევიდე, არც უმცირესობაში ვერ წინას. და თუ დააყენებს ისეთ საკითხს, რომელიმე ფრაქცია, მიუხედავად იმისა, მომწონს თუ არ მომწონს, ის, რომელიც მისაღები იქნება ჩემთვის, რომელიც თვლიერო ქვეყნისთვის იქნება კარგი, ამ კანონპროექტის თუ გადაწყვეტილების მიღება მე მხარს დავუჭირ, ასე რომ მე არ გამორიცხავ არავისთან თანამშრომლობას. გმადლობთ. ბატონო ბეჟან, გააჩინე რა სახის თანამშრომლობაზეა საუბარი, თუ რაღაც კოალიციის შექმნაზე? თემატური კოალიცია და თანამშრომლობა. თემატური, რა თქმა უნდა, თემატურად შეიძლება აბსოლუტურად ყველასთან თანამშრომლობა, ვინაიდან პირველ რიგში ჩვენ მოსახლეობის, საქართველოს პარლამენტის წევრება, მოსახლეობის ინტერესები უნდა გაითვალისწინო და ამიტომ მოსახლეობა სჭირდება თემატური თანამშრომლობა პირველ რიგში. რაც შეეხება
პოლიტიკურ თანამშრომლობას ეს სხვა საკითხი არის. ამ შემთხვევაში მე ალბათ გამორიცხავ ნაციონალურ მოძრაობას, გამორიცხავ ქართულ ოცნებას და სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებთან, არც ერთთან მე პოლიტიკურ თანამშრომლობას არ გამორიცხავ. გმადლობთ. ბატონო ბესოგისმეთ. Მე პროფესია მაქვს ისეთი, რომ არ გამიჭირდება არავისთან თანამშრომლობა, ის როგორც არ მიჭის არავისთან ინტერვიუს აგი. ყველისგანაც ამიღია ინტერვიუ და შესაბამისად არ ვიცი, განსხვავებული კონფესიის წარმომადგენელი. ამიტომ პიროვნულად, ჩემთვის პიროვნულად არავისთან თანამშრომლობა მიუღებელი არ არის, იმიტომ რომ თანამშრომლობა აპრიორი არ გულისხმობს მათი იდეების გაზიარებას. თანამშრომლობა არის დებატები თუნდაც იგივე და რაღაცა იდეოლოგიის ჯახი, მოდი ასე ვთქვა. რაც შეეხება კონკრეტულად ქართულ ფესვებს, მოძრაობა ქართული ფესვები ამ პათოსით იქნება, იმიტომ რომ ქვეყნისთვის თანამშრომლობა კონკრეტულ საკითხებში, რა საკითხებიც იქნება დაყენებული, მისაღებია აბსოლუტურად ყველასთან, ვინც არ უნდა იყოს თემატური, რა თქმა უნდა. გასაგებია, ქალბატონო მარინა გისმენთ. Ჩვენი მიზანია რა შეიძლება მეტი რაოდენობით შესვლა პარლამენტში იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს გავლენა მართველობაზე, სახელმწიფო პოლიტიკაზე, რათა განვახორციელოთ ის, რა ჩვენ მიგვაჩნია ქვეყნისთვის სწორი. Რასაკვირველია, ჩვენ მზად ვართ ყველა ჯანსაღ პოლიტიკურ ძალასთან ვითანამშრომლობთ, თუმცა აქ ჩვენ არ მოვიაზრებთ ნაციონალებს, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ აქვს საზღვრები, ესე იგი ჩვენს, ესე იგი ტოლერანტობა სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მიმართ და არის საკითხები, რომლებიც არ ექვემდებარება კომპრომისს და ამ შემთხვევაში ჩვენ მათთან ვერ ვითანამშრომლებთ. დანარჩენი ჩვენ მზად ვართ გავატაროთ ჩვენი იდეები, ჩვენი მიზანია, როგორც ნორმალურ ევროპულ ქვეყანაში, სადაც არის მრავალპარტიული სისტემა, ყველა პარტია ვაჭრობს იმისთვის და იბრძვის იმისთვის, რომ თავისი პროგრამის ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტები განახორციელოს და თავის ამომრჩეველს თავარი, რითაც პირდება, ესე იგი შეუსრულოს დანაპირები. ამ შემთხვევაში ჩვენი მთავარი მიზანი არის, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეკონომიკური პოლიტიკა, ქვეყნის განვითარება, სოფლის განვითარება და განათლება. ეს არის ის დარგები, სადაც ჩვენ პირველ რიგში ვეცდებით, რომ გავლენა მოვახდინოთ, იქნება ეს სამთავრობო პროგრამა, მთავრობის ფორმირება, კონკრეტული კანონპროექტები თუ სხვა, თუ სხვა. ჩვენ ვიცით წინასწარ, ჩვენ გვაქვს გამზადებული ბევრი საკითხი, რომელსაც იქ დავაყენებთ და ჩვენთვის აი ეს სფეროები იქნება ყველაზე არსებითი იმისთვის, რომ შევიდეთ მოლაპარაკებებში სხვებთან. გმადლობთ, ანა. პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ შეკითხვას, ვისთან გამორიცხავ და ვისთან მიგაჩნიათ დასაშვები, როგორც თემატური კოალიცია, ესე თანამშრომლობა. ეს არის ყველაზე მარტივი კითხვა მაგ რაც დღეს მოვისმინე. ვითანამშრომლებთ ყველა პოლიტიკურ ძალასთან, ვინც შექმნის ეფექტურ ანტიკრიზისულ კოალიციურ მთავრობას, მოუტანს შვებას ხალხს, საქართველოს ეკონომიკას და რაც მთავარია, წარადგენს საქართველოს სწრაფი განვითარების გეგმას. მადლობთ. თორნიკე გისმენთ. Მადლობა, საინტერესო კითხვაა ნამდვილად. ლელოს ამ საკითხზე, ისე როგორც სხვა დანარჩენ საკითხებზე, ძალიან მკაფიო პოზიცია. და ლელო პირველი, რომელმაც დააფიქსირა, რომ უნდა დასრულდეს საქართველოში ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობა და ბოლოს დაბოლოს უნდა გადავიდეთ კოალიციურ მართველობას. ოღონდ აქ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი, კოალიციები არ უნდა შეიქმნას არჩევნებამდე და ჩვენ ეს გამოცდილება გვაქვს მაგალითად 2012 წლის არჩევნებზე, როდესაც ქართული ოცნება კოალიციის სახით შევიდა პარლამენტში, თუმცა ის რეალურად არ იყო კოალიცია და არ გამოხატავდა განსხვავებული შეხედულების ადამიანებს და ის იყო სამწუხარო და ამ წლების შემდეგ პოვა გამოვლენა. რაც შეეხება ვისთან არ ვითანამშრომლებთ, ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენ ამას უკვე უპასუხე ძალიან მკაფიოდ. ჩვენ არ ვითანამშრომლებთ იმ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ პრემიერ-მინისტრების კანდიდატი მაგალითად იქნება ბიძინა ივანიშვილი ან მიხეილ სააკაშვილი, ეს არის ჩვენთვის პრინციპული მნიშვნელობის საკითხი. ასევე ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ პრორუსულ ძალებთან, მკვეთრად გამოხატულ პრორუსულ ძალებთან, იმიტომ რომ ეს არის
წითელი ხაზი, რომლის გადაკვეთასაც არავითარ შემთხვევაში ლელო არ აპირებს და ჩვენ სხვა მსგავსი წითელი ხაზები გვაქვს. რაც შეეხება ჩვენს დამოკიდებულებას ზოგადად კოალიციურ მთავრობაში ჩვენს როლზე, მიგვაჩნია რომ ლელო იქნება კოალიციაში ერთ-ერთი უფროსო წამართველი ძალა და ჩვენ ამის ყველანაირ რესურსი გვაქვს და ამის თქმის საშუალებას მაძლევს ყოველდღურ ჩემი დაკვირვება, რასაც ვახორციელებ ადამიანთა შეხვედრის დროს ყოველდღურად ხდები ასეულობით ადამიანს. შესაბამისად 31 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ უნდა ვნახოთ თუ რა გადაწყვიტა ქართველმა ხალხმა, რომელ პოლიტიკურ ძალას რა მანდატი მისცა და ამის შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება თუ ვინ უნდა ჩამოაყალიბოს მთავრობა. კიდევ ერთხელ გამომეორდება და ვიტყვი ღრმად წამს, რომ ახალ კოალიციურ მთავრობაში ლელო იქნება მთავარი წამყვანი ძალა და ჩვენ ასე შევძლებთ განვახორციელოთ და იმ გუნდით, რომელიც დღეს დავასახელეთ, მიმაჩნია რომ ახალ კოალიციურ მთავრობაში დღეს ჩვენს მიერ დასახელებულ გუნდი იქნება კარგად წარმოდგენილი და ეს გუნდი აიღოს პასუხისმგებლობას, რომ განახორციელოს ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვიწერია ლელოს მარშალის გეგმაში. დიდი მადლობთ. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი გადაცემა და დებატები უკვე თითქმის დასასრულს მიუახლოვდა. ბოლოსთვის უკვე თქვენ გაქვთ ერთი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ ამ მომრჩეველს და რიგითობის მიხედვით ბატონ ბეჟან გუნავას დროდგება. ბატონო ბეჟან, გისმენთ. გაქვთ ერთი წუთი. კი ბატონო, მიმართავ. დღეს პოლიტიკური ველი ყოველი ჩვენთაგანი. ჩვენთაგანმა იცის ყველა პოლიტიკური პარტია დამეთანხმება, გარდა ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნებისა არის პოლარიზებული, არსებობს ორი დომინანტი პოლიტიკური ძალა, რომელიც საფერხებს ქვეყნის განვითარებას, თუ კვლავ ეს ძალები დარჩებიან ხელისუფლებაში, ერთი ხელისუფლებაში, მეორე ოპოზიციაში, ის სტაგნაცია, რაც არის დღეს ქვეყანაში, გაგრძელდება, უფრო სტაბილური გახდება. ამიტომ მე მოუწოდებ მოსახლეობას, მოუწოდებ თქვენს მაყურებელს, რომ მათ აუცილებლად არჩევანი გააკეთონ. ამ შემთხვევაში ქართულ არჩევანზე, მე გახლავართ ქართული არჩევანის თავმჯდომარე, მაგრამ მათ თუ არ მოწონთ ქართული არჩევანი, აუცილებლად არჩევანი გააკეთონ იმ პოლიტიკურ პარტიებზე, რომლის სიაში არ იქნება ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ეს აუცილებელი არის საქართველოს განვითარებისათვის, საქართველოს მომავლისათვის და მე მინდა ვისურვო საქართველოს. გმადლობთ. მადლობთ. ბატონო ბესო, გისმენთ. პირველ ყოვლისა, აქ საუბრის დროს გაჟღერდა იდეოლოგია არ არის მთავარი, სადღაც გაჟღერდა, მაგრამ მე ვეთქვი ეს რაღაცას. ქართული იდეოლოგიით ჩვენ ომები მოგვიგია და დავით აღმაშენებლის დიდგორის ომიდან დაწყებული, დამთავრებული, არ ვიცი, თუნდაც შინდისის 17 გმირით, რაღაცა სადღეგრძელებრივი ერგოს, ეს არის პრაქტიკულად რაც ჩვენს ისტორიას ახსოვთ. ანუ იდეოლოგია არის მთავარი ღერძი იმისა, რომ მე შემდეგ ამ იდეოლოგიაზე აეწყოს ყველაფერი. როცა ჩვენ გვექნება ქართული იდეოლოგია, მაშინ გვექნება ქართული ეკონომიკა, მაშინ გვექნება ქართული პრიორიტეტები, მაშინ დაფასდება ყველაფერი ქართული, რაც რეალურად არის ამ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი სწორი გზა. მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანება ქართული ფესვები ნომერი 28 საქართველოს პარლამენტში, მე 10 წელს პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება მინიმუმ ფრაქციის მასშტაბით, გააკეთებს ყველაფერს იმას, რაც ჭირდება ქართულ იდეოლოგიის წარმოთქმას. გმადლობთ. ქალბატონო მარინა, გისმენთ. შემოხაზეთ 46-ი სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისთვის. იმიტომ რომ ჩვენს გარეშე, ჩვენი თანამონაწილეობის გარეშე ძალიან გაჭირდება რამის შეცვლა ამ ქვეყანაში. ქართულ ოცნებას უნდა რომ შეინარჩუნოს ის რაც არის, ნაციონალურ მოძრაობას უნდა რომ დაგვაბრუნოს წარსულში და ჩვენ გვინდა რომ ვიაროთ წინ და არ ჩამოვრჩეთ იმ ცვლილებებს, რომლებიც უნდა განხორციელდეს აუცილებლად ქვეყანაში. ჩვენ არ მოვდივართ პარლამენტში რიგით პოლიტიკოსებად ჩვეულებრივ ქართულ სტილში. ჩვენ გვინდა შევცვალოთ პოლიტიკა, პოლიტიკის სტილი. ჩვენ 30 წელი ვაშენებდით დემოკრატიას და შედეგად მივიღეთ პოპულიზმი, რომელიც დამღუპველი ამ ქვეყნისთვის. ეს უნდა შევცვალოთ. გამოცდილი, ცოდნე ადამიანები ყოველ პარლამენტში არის საჭირო. გმადლობთ. ანა, შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი ერთი წუთი მიმართვისთვის, გისმენთ. დიდი მადლობა. ანა რეხვიაშვილი, სახალხო მოძრაობა ქრისტიან-დემოკრატები, მოგმართავთ თქვენ.
და როგორც ქალი და დედა პირველ რიგში მიმართავ ჩვენს ულამაზეს ძალიან მამაც ძლიერ გაბედულ ქალებს და დედებს მოგმართავთ ჩვენი შვილების სახელით მოგმართავთ საქართველოს მომავლის სახელით მოგმართავთ სიღარიბეში ჩაძირულ უიმედო ადამიანებს ჩაკეტილი რეალობისგან შეშინებულ უმუშევარ მამებს ახალგაზრდებს უპერსპექტივო ახალგაზრდებს რომლებმაც დაკარგეთ მომავლის განცდა მაგრამ მაინც ელოდებით სიახლეს ჩვენ ახლა არ გვაქვს დრო ისევ უიმედობაში და სიღარიბეში კაში ჩავტოვოთ ჩვენი ქვეყანა ძვირფას დროს კარგავთ კარგავთ წარმატების უდიდეს შესაძლებლობებს თაობებს კარგავთ მომავალს კარგავთ ბოლოს და ბოლოს და მინდა გახსოვდეთ რომ სწორედ თქვენით ერთი კონკრეტული მოქალაქით იწყება ქართული სახელმწიფო მისი ავიც და კარგიც ნომერი 54 იქნება თქვენი საიმედო და ძლიერი ხმა საქართველოს პარლამენტში გმადლობთ ბატონ თორნიკე გისმენთ დიდი მადლობა სურს მიმართო ჩვენს ამრჩეველს ლელო არის ახალი ძალა და ახალი იმედი და ეს არის უბრალო სიტყვები ლელო როგორც პოლიტიკური ძალა შეიქმნა იმისთვის რომ ამ ქვეყანაში დავამთავროთ 30 წლიანი წარსულის პოლიტიკა და სათავეში და ხელისუფლებაში მოვიდნენ ადამიანები რომლებიც პოლიტიკაში იმისთვის კი არ არიან რაიმეს მიაღწიონ არამედ ადამიანები რომელთა თავიანთ სფეროში უკვე მიაღწიეს წარმატებას და სურთ რომ ახლა თავიანთი გამოცდილება მოახმარონ ქვეყანას ამიზნით ლელომ შექმნა საუკეთესო გუნდი ასევე ლელომ წარმოადგინა საუკეთესო პროგრამა ლელოს მარშალის გეგმა რომლის განხორციელების შემთხვევაში საქართველოს სწრაფად დაძლევს მის წინაშე დღეს დგომარეობით არსებულ ყველა მნიშვნელოვან პრობლემას გამომდინარე აქედან ლელო არის ერთადერთი ალტერნატივა რომელსაც შეუძლია გაუშვას პოლიტიკურ პენსიაზე ქართული ოცნება და არ დააბრუნოს ნაციონალური მოძრაობა და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთეთ შემოხაზით 56 ერთად გავიმარჯვებთ მადლობთ ბატონ თამაზ გისმენთ ერთი წუთი გაქვთ ნუ მე კიდევ მინდა გავიმეორო რომ ვიკენს ვიყრი როგორც პროპორციული წესით და ვარ პირველი ნომერი მეორე ნომერი არის დარიელ ხარხელაური სასიკადულო პოეტი მესამე თია გამეზარდაშვილი ქირურგიის ეროვნული ცენტრის სამეთვალ კურიოს საბჭოს თავმჯდომარე და ასე შემდეგ ყავს პროფესიონალებიც ასე გარდა ამისა ვიყრი მაჟორიტარულად ცხეთა მთიანეთში და მინდა რომ იქაც ვიდრე მოხდება დეცენტრალიზაცია თვითმმართველობის სამწუხაროდ მაჟორიტარის როლი არამხოლოდ კანონშემოქმედება არის დამაკავშირებელი როლი ადგილობრივ თვითმმართველობასა და მთავრობას და პარლამენტ შორის იმიტომ რომ მერის პოზიციაზე მე ვიმუშავე იქ ცენტრშიც ვიმუშავე რა ვიცი და ყოველ შემთხვევაში მე კიდე მშველოდა ჩემი კავშირები რომ პირდაპირ კავშირი მქონოდა მთავრობასთან. დღეს ამ ფუფუნებას სხვა მერები ვერ ფლობენ. ამისათვის აუცილებელია დღეს გარდამავალ პერიოდში. გმადლობთ. ძალიან დიდი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით სტუდიაში სტუმრად და დებატებში მიიღეთ მონაწილეობა. ასეთი იყო რიგით მეორე დებატი არაკვალიფიციურ სუბიექტებს შორის. მე მაგაცინცაძე ვარ და ერთმანეთს შეხვდებით უკვე მომდევნო სამშაბათს ამავე ფორმატში დროებით. აირჩიე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ახალი ძალა ერთიანი საქართველოსთვის ლაზარე ზაქარიაძესთან ერთად